მივესალმებით ჩვენს საპატიო სტუმარს ბატონ გელაჩარკვიანს წარდგენა არ სჭირდება საზოგადოების წინაშე, მაგრამ თქვენ ახალგაზრდები ხართ და მინდა რამდენიმე სიტყვა, რამდენიმე შტრიხი მაინც მოგახსენოთ ამ პიროვნების შესახებ. ბატონი გელაჩარკვიანი გახლავთ პიროვნება, რომელთანაც ძალიან დიდი ისტორია არის დაკავშირებული. ბატონი გელაჩარკვიანი გახლავთ პიროვნება, რომელიც აღიზარდა ცნობილი ქართველი პოლიტიკური მოღვაწის კანდიდ ჩარკვიანის ოჯახში. ხას უსვამ, რომ კანდიდ ჩარკვიანი საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი, ანუ მაშინ ვთქვათ, რომ ხელმძღვანელი რესპუბლიკისა, გახლდათ 1928 წლის 31 აგვისტოდან 1953 წლამდე. ლავრენტი ბერია, როდესაც გადაიყვანეს მოსკოვში უშიშ შინაგან საქმეთა მინისტრად, მაშინ ბატონი კანდიდ ჩარკვიანი დაინიშნა საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველ მდივნად. 15 წელი ბატონი კანდიდი გახლდათ ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი. ახალგაზრდებო, მე მინდა თქვენ იცოდეთ, რომ არსებობს ასეთი წიგნი. აი, მოგონებების სათაურ ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ გამოიცა ეს 90-იან წლებში ერთი ტომი სამწუხაროდ ბატონი კანდიდ ჩარკვიანის მოგონებები. და აი ეს წიგნი, რომ გამოიცა, რომ გადახედოთ თქვენ ამას, იმდენ საინტერესო რამეს ნახავთ იქ, რომ გავოცდებით რა რთული და ძნელი იყო ეპოქა. ბატონ კანდიდს ურთიერთობა ჰქონდა, ძალიან ახლო ურთიერთობა იოსებ სტალინთან. რასაკვირველია, მაშინდელ კომუნისტური პარტიის ხელმძღვანელობასთან და მათ შორის ლავრენტი ბერიასთანაც. ბატონი კანდიდის 15 წლიანი მართველობის პერიოდში საქართველომ გადაიტანა ის მეორე მსოფლიო ომის საშინელება, რაც ამასთან იყო დაკავშირებული, და შემდეგ აღორძინება, რომ დაიწყო მაშინამდე სახალხო მეურნეობისა, აი ის ედგა სათავეში ამ ყველაფერს. მაგრამ ყველაზე არსებითი, ეს ის კი არ არის, რაც ოფიციალურ მოხსენებებში, ოფიციალურ, ასე რომ ვთქვათ, გამოსვლებშია. კანდიდ ჩარკვიანი, აი კულუარული თვალი დანახული, რომელიც ბატონმა გელამ საუბარი მამასთან ჯერ ცალკე წიგნად გამოვიდა და შემდეგ აი ამ წიგნში, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, ნაცნობ კიმერათა ფერხულში, ისე ლამაზად და კოხტად არის ჩართული ის წარსული, რომელიც უშუალოდ გასული საუკუნის 30-იან 40-იან წლებს უკავშირდება და შემდეგ ის ბობოქარი აწმყო, რომელიც უშუალოდ ბატონ გელას როგორც სახელმწიფო მოღვაწის პერიოდს უკავშირდება. იმ დეტალებიდან ერთს გავიხსენებ, რომ ბერიას არ ჰქონდა კარგი ურთიერთობა კანდიდ ჩარკვიანთან და სტალინის გარდაცვალების შემდეგ იყო ძალიან დიდი საშიშროება, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც ბერიას ათვალწუნებული ჰყავდა, რომ დაეხრიტა. და იქ არის აღწერილი ისეთი საინტერესო, რომ ბატონი კანდიდი არის უკვე ცენტრალურ კომიტეტის პირველ მდივნობიდან განთავისუფლებული, შუაზიაში არა, ბატონო გელა თუ სადღაც დიახ კურირებს, და ერთ დღეს როცა დაბრუნდაო, ბატონი გელა იხსენებს, გვიანამდე საუბრობდნენ დედა და მამა და ქალბატონი თამარ ჯავრიშვილი, ოფთალმოლოგი ყოფილა ცნობილი, და უკვე ყველაფერი გაირკვა, რომ ბერია დაპატიმრებულია და დიახ და ამ, ასე რომ ვთქვათ, ღრუბელმა გადაიარა. ამ ოჯახში გაზრდილი კაცი ჯერ ტექნიკური უნივერსიტეტის არქიტექტურის ფაკულტეტის სტუდენტია, შემდეგ იქიდან მოგზაინთა ბატონ დიმიტრი. შემდეგ იგი გადავიდა
უცხოენათა ინსტიტუტში. მისი დამთავრების შემდეგ ბატონმა გელამ ასპირანტურის კურსი გაიარა შეერთებულ შტატებში, მიჩიგანის უნივერსიტეტში. და ჩემი თაობა, თქვენ ხელები რომ ვიყავით ჩვენ, 76 წლიდან იყო ასეთი პირველ არხზე გლობუსი გადაცემები და ბატონი გელა იყო ამ საავტორო გადაცემის პატრონი და ეს გადაცემები 1994 წლამდე გადიოდა საქართველოს ტელევიზიის პირველ არხზე. შემდეგ უფრო ადრე ჯერ 1992 წელს ედუარდ შევარდნაძე როცა დაბრუნდა ბატონი გელა მისი მრჩეველი გახდა და ამ წიგნში თქვენ ნახავთ იმას კი არა, რასაც ისტორიკოსები დაწერენ მხოლოდ გარედან დანახულ ფაქტებს. ბატონი გელა ამ ყველაფრის შიგნით ტრიალებდა და ყველა ის მოლაპარაკებები, ყველა ის პროცესები, რაც დღევანდელ საქართველოს და ხვალინდელ საქართველოს უკავშირდება, ამ წიგნში ნახავთ ამ კითხვებზე პასუხს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თხრობა არის ისეთი, რომ დაიწყებთ ბოლომდე გახვალთ არ გაჩერდებით და მე არ ვიცოდი მაგალითად შევირქმევია შევარდნაძეს არა შერქმეული სახელი ყველა შინაურები თურმე ასე მიმართავდნენ შევარდნაძის იუმორიც. ეხლა მე ვიცი რომ აი ბევრს შევარდნაძე არ უყვარს, კი ბატონო, მაგრამ შევარდნაძე რომ დიდი პოლიტიკოსი იყო ამის უარყოფა მხოლოდ ბეც და სულ ამის თქმა რომ არისო ბეც და სულელ ადამიანს შეუძლია და ამ წიგნით შემოძვირფასებო თქვენ ბევრ ამეს დაინახავთ. და შემდეგ ბატონი გელა უკვე 2005 წლიდან 2013 წლამდე უკვე სააკაშვილის მთავრობის დროს იყო საქართველოს სრულფელებიანი ელჩი დიდ ბრიტანეთსა და ირლანდიაში. 2013 წლიდან უკვე დიპლომატიურ სამსახურს მან თავი დაანება და ამის შემდეგ იქნება სწორედ ეს წიგნები. ერთი დეტალი მინდა ბატონო გელა მოგახსენოთ, კანდიდ ჩარკვიანისა და კალისტრატე ცინცაძის ურთიერთობას უკავშირდება ეს და მინდა იცოდეთ, რომ კალისტრატე ცინცაძე სთხოვს რამდენიმე წერილია, თუ თქვენ ეს წერილები არ აქვთ, მე შემიძლია გადმოგცეთ. და ერთ-ერთ წერილში გითხოვს, რომ მოსკოვიდან არის განკარგულება, რომ გადასახადს არ იხდის ქაშუეთი და ესა სვეტიცხოველი და სიონი და უნდა დაიხუროს. და მიმართავს კალისტრატე ცინცაძე რამნიშნულობა აქვს სიონს საქართველოსათვის, საქართველოს ეკლესიისათვის, რამნიშნულობა აქვს ასევე სვეტიცხოველს. და კიდევ მოსკოვში როცა რელიგიის საქმეთა კომიტეტი შექმნა სტალინმა, ის იყო რუსეთის რელიგიის საქმეთა კომიტეტი და სწორედ კანდიდ ჩარკვიანს რომ მიწერა კალისტრატე ცინცაძემ რომ იქნებ გაკეთეს საბჭოთა კავშირის სახკომ საბჭოსთან არსებული რელიგიის საქმეთა კომიტეტიო, რომ ჩვენ უშუალოდ რუსეთს კი არ დავემორჩილოთ, მაინც ხო საბჭოთა კავშირიო და ეს გააკეთებინა და მე ამ წერილებს დღესვე მოგართმ და მის წიგნი მაქვს კალისტრატე ცინცაძე იმაში არის და ამ წიგს მოგართმებთ აუცილებლად. აი ბატონებო, ორიოდე სიტყვით რაც მინდოდა ამ დიდებული ოჯახის შესახებ მომეხსენებინა, მე მინდა მადლობა მოახსენოთ ჩვენ სტუდენტს, რომელმაც ასე რომ ვთქვათ, რომელსაც ეყო თავხედობას არ ვიტყვი, რომელსაც ეყო ასე რომ ვთქვათ გამბედაობა და სთხოვა ბატონ გელას რომ მობძანებულიყო და თქვენთან შეხვედრა ყოფილიყო. დიდი პატივისცემით მოგესალმებით ბატონო გელა და მინდა ჩვენი უნივერსიტეტის სახელით მოგართვათ აი ეს პატარა სუვენირია, წიგნია მისი უწმინდესობის შესახება და აგრეთვე საქართველოს საზღვრები, რომელიც საუკუნეთა მანძილზე იცვლებოდა და სულ სიკეთე და მშვიდობა მინდა გისურვოთ. უდიდესი მადლობა და ბატონო რექტორ, თქვენ თითქმის ყველაფერისთვის რაც უნდა მეთქვა. არა, ნუ მაგრამ ალბათ რაღაცები მაინც დარჩა. ნუ ჩვენ დღეს საუბარი მაინც წიგნებთან აქვს დაკავშირებული. ესე იგი, ნუ წიგნები, ეს წიგნები ბიოგრაფიულია, დასაკვირველია. და შეიძლება უნდა გითხრათო, საერთოდ ყველა წიგნი ბიოგრაფიულია. როცა ავტორი წერს წიგნს, ახლა ბიოგრაფიის გარდა ადამიანს ხვარ აიცის.
იცის ის, რაც ხდებოდა მის გარშემო. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ საერთოდ ყველა წიგნი ბიოგრაფიულია, გარდა სამეცნიერო ფანტასტიკისა, ახლა როცა მარსზეა რაღაცა, შეიძლება ის ბიოგრაფიული არ იყოს. თუმცა იქაც იქნება ბიოგრაფიული დეტალები ფსიქოლოგიაში. ამიტომ ჩემი ბიოგრაფიას ადამიანი თვითონ ქმნის ნაწილობრივ, მაგრამ ნაწილობრივ მასზე არ არის დამოკიდებული. ის თუ სად დაიბადები, შენზე დამოკიდებული არ არის. აი თქვენ ბატონო რექტორო უკვე ახსენეთ, სადაც დავიბადე მე. ის არ იყო შენზე დამოკიდებული. კიდე ერთი მომენტია მან, რომ მე ვიყავ ერთადერთი, ეს უკვე ისე იუმორისტვის გეტყვით, ერთადერთი ბავშვი, რომელიც დაიბადა პირამიდის იმ ნაწილში. ანუ მემხედრობაში მე სხვა ცეკასძვნები რომელიც იყვნენ, მათ უკვე შვილები ყავდათ, როცა ისინი ცეკასძვნები გახდნენ და მე დავიბადე იმის შემდეგ. თქვენ ახსენეთ, როდესაც დანიშნეს მამაშემი 31 აგვისტოს 1928 წლისა, ეს 6 სექტემბრიდან. ხო და მე დავიბადე 1929 წლის 1 მარტს, ამიტომ მე უკვე იქ დავიბადე. ეხლა მოგიხსენებათ, რომ ჩემი თავი მახსოვს 2 წლიდან. არ ვიცი, გაიხსენეთ, რომლიდან გახსოვთ თქვენის თავი. ეს საინტერესოა ხოლმე. ეხლა რას ნიშნავს მახსოვს ჩემი თავი? როდესაც მე უკვე ვთქვი, ჩემ თავს უთხარი, აი მე ვარ მე. რაღაცა ის მე ბოლომდე ხრჩება რა ადამიანს. უკვე 78 წლის ვარ ახლა, მაგრამ იგივე მე ვარ. აი ეს 2 წლის რო ვიყავ, რო უთხარი ჩემ თავს, მე იგივე მე ვარ. მე შეიძლება ბევრი რამე შეიცვალა, ბევრი რამე ვისწავლე, ბევრი რამე დამავიწყდა უკვე, ეგეც არის. მაგრამ იგივე მე ვარ. აი 2 წლიდან მახსოვს ეს ჩემი თავი. ახლა კარგია თუ არა აი ესე პირველი კაცის ასე დავარქვათ, ოჯახში დაბადება. ნუ პირველი კაცი ქვია იმ შემთხვევაში, ზოგი მეუბნება ნეფისნაცვალის ოჯახშიო, იმიტომ რომ მაშინ დელდი საქართველოს დამოუკიდებელი არისო და თქვა შეიძლება ასე წარმოდგენა რა. მაგრამ ნუ აქვს ამას თავისი კარგი მხარეები, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს გიქნის კარგ პირობებს ეკონომიკურადაც და ახლა ისვენებ კარგ აგარაკებზე და ასე შემდეგ. სწავლის თვალსაზრისითაც კარგია, იმიტომ ყავს თქვა შეიძლება სახში მოგდის ზოგი მასწავლებელი, მე მაგალითად ინგლისურის მასწავლებელი მომდიოდა შესანიშნავი კალბატონი დორა გოიერი, რომელიც იყო ძალიან ცნობილი ქართველი არაბისტის, გიორგი წადართლის მეუღლე, მას ინგლისელი მეუღლე ყავდა. მაგრამ ამაზე არ შეიძლება ისიც არ გავიხსენო, რომ ეხლა ის სუსხიანი დრო იყო ძალიან პოლიტიკურად. კი, საბჭოთა კავშირს ჰქონდა თავისი კარგი მხარეები, მაგრამ ჰქონდა საშინელი, საზარელი მხარეებიც რა. და აი მაგალითად იგივე ინგლისურის მასწავლებელთან დაკავშირებს მე მახსოვს, რომ სადღაც დაახლოებით 49-50 წელი იყო, შესაძ დედა ჩემი შემოვიდა და გვეუბნება, იცი რა, დორას თქვენთვის აღარ ცალია და ვეღარ მოვა. ეხლა სიამდვილეში რა იყო? უკვე იყო ბრიუსელის შეხვედრა, ესე იგი ნატო უკვე უნდა შექმნილიყო, უკვე იყო რკინის ფარდა და ინგლისელის სახში ყოფნა უკვე ცეკას პირველი მდივნისთვის აღარ იყო მისაღები. საშიში იყო. ესე იგი ამიტომ უკვე მე მახსოვს მოგვიყვანეს ქალბატონი ლინა, ეს იყო რუსი ქალი, რომელიც ინგლისურს რუსულისგან ვერ გაარჩევდა. იგივე იყო, რუსული იყო, ინგლისური არ იცი. ისე რომ ამას რატო გეუბნები თვითონ როც როგორი იყო, არა? კიდე რა ცუდი მხარე რა აქვს ახლა კიდე ასეთ, რომ შენ თავისუფალი არ ახ. ნამდვილად თავისუფალი ბავშვი სხვა არის, გადის ქუჩაში, გადის ვთქვათ, შეცხოვრობდი სულხან-საბას ქუჩაზე, არა? გადი ხარ გარეთ, იქეთ მოედანზე ყველგან და მე როცა დავდიოდი დამყვებოდა დაცვა. ზოგჯერ არც ვიცოდი და ისე დამყვებოდა დაცვა. მაგალითად ხა ჩვენ დროს ის იყო სკოლაში, რომ მოდი დავარტყავთ. დავარტყავთ ნიშნავდა, რომ სკოლის გაკვეთილების შემდეგ ვიჩხუბოთ. ხოცა შორის რაღაც დუელს გავდა რა? ნუ რაღაცა შეიძლება შეილახა და შენ უნდა იჩხუბო. ნუ ეს ხელი ჩხუბი იყო, ეს არ იყო დანები ჩხუბი. ეს იყო მუშტი ჩხუბი ნამდვილად. და ხა მქონდა ერთხელ ეს სიტუაცია, რომ დავარტყავ ნეტარ სად არის ან როგორ არის, მაგრამ მაგას აღარ აქვს მნიშვნელობა, ესე იგი. და სკოლის შემდეგ ეზოში ჩავედით, ჩემი სკოლა იყო პირველი ვაჟთა სკოლა, რომელიც ახლა არის პირველი გიმნაზია. ესე ქვია? თუ არის? გიმნაზია ქვია. სადაც აკაკიწერით ელე ჯავჯავროდგანან იცით ახლა მის უკანდოს. ესე ქვია რა. ხო, ეს იყო ჩემი სკოლა. და სკოლის ეზო, აი ახლა რასაც თქვენ ხედავთ, ის იყო ეზო, იმიტომ რომ წინ იდგა უნივერმაგი. წინი და სხვა შენობა, ერთსართულიანი შენობა იყო, რომელიც მერე დაანგრიეს. და აი მეზოში ჩხუბობდით ხო? და რა უნდა დავარტყათ? ამიტომ შეთი ქერათმიანი კაცი მოვიდა, ჩაერია ჩვენს იმაში, მოკ
ხრა კრახელი და ჩემთან მოვიდა გელა ბიზანტიის სახლში. აღმოჩნდა რომ ეს თურმე ჩემი დაცვა, მაგრამ მე არც ვიცი ის უბრალოდ მომყვება ხოლმე. Ну ახლა შეიძლება გავიალახე იმის. შეიძლება არ ყოფილიყო ეს კარგი, მაგრამ მაგაში არა ასე ფაქტია რომ შეზღუდული ხო ხარ? ესე იგი ყველაფერს აქვს თავისი კარგი და ცუდი მხარე და ესეთი იყო ჩემი ბავშვობის ყოველ შემთხვევაში ეს თავისუფლების ხარისხი ასეთი იყო. არ იყო ძალიან მაღალი თავისუფლების ხარისხი. რაც შეეხება სკოლას, სკოლა ჩვეულებრივი არის. პირდაპირ გეტყვით, კლასი არის ყო ჩვეულებრივი. Ну, ერთ პატარა დეტალს გეტყვით, რომ ჩემი კლასიდან ორი დასვენებულია თაცმინის პანთეონზე. ეს შეიძლება ხდება მოგხსენებ. Ну, ალბათ მიხვდით ვინც ეს არის, ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტა. Ну, ჩემი კლასელი იყო აგრეთვე მართალია, უკვე მე მოსკოვში გადასული ვიყავი, მაგრამ ჩემ კლასში და იყო და არის გურამ დოშანაშვილი თქვენთვის ალბათ დაყვარელი მწერა. ისე რომ არ იყო თაჩეულებრივი კლასი. მიმაჩნია რომ საინტერესოდ ვატარებდით დროს, იმ გაგებით რომ შემოქმედებითო წერდით ერთად, პოემებს წერდით, გვიყვარდა პოეზია და რა ვიცი ესეთი ბიჭები იყო, კარგი ბიჭები იყო ჩვენთან. ყოველ 19 მაისს ჩემთან იყრება ჩემი კლასი. წელსაც იგივე იქნება. Ну, სამწუხაროდ აკლდება ხალხი. იმიტომ რომ მე ვარ ხო გითხარით, მე 79 წელიწადში და სამწუხაროდ საშუალო ხანგრძლივობა სიცოცხლისას საქართველოში მამაკაცების არის 74 წელი. ისე რომ აი ეს 4 წელი უკვე ზედმეტია. ეს უკვე მიღებული გვაქვს, ეს ყველას უნდა ახლოს. ეს სხვათა შორის არ გეგონოთ, ეს ძალიან მაღალია სხვებთან შედარებით. ეს არის ყველაზე მაღალი რიცხვი სტატისტიკურად ყველა საბჭოთა რესპუბლიკასთან შედარებით. Ну, ნაკლებია ვიდრე ევროპის ქვეყნების საკუთრებელი. Და ვიდრე, თქვა, სამხრეთ კორეის და იაპონიის, რომელსაც უფრო მაღალია. მაგრამ საბჭოთა რესპუბლიკებში საქართველოსა ყველაზე მაღალი ხანგრძლივობის სიცოცხლის ხანგრძლივობის სტატისტიკა, რაც ძალიან კარგია თავისთავად. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ეს ალბათ დაკავშირებულია მაგ დიეტასთან. ესე იგი, ქართულ საჭმელთან. კი ვამბობ, რომ საკვირველია ბევრი ადამიანის შია შეიძლება, მაგრამ ჩემი მეგობარი ამბობს ხოლმე, რომ როგორ შეიძლება საქართველოში შიმშილიო გასულ. ჭადი, ლობიო, წნილი და ღვინო უკვე кайფიო. ხო მართლა кайფიო ეგრეა. თული არ არის. ისე რომ ესეთი იყო ჩემი კლასი. ეხლა მე ნელ-ნელა რას ვაკეთებდი და რა იყო გავლენები? აი ადამიანი ხო ფორმირება როგორ ხდება შე? რა გავლენები მიიღე? მე მიმაჩნია რომ ყველაზე დიდი გავლენა რასაკვირველია მოახდინა შეერთებულ შტატებში. კერძოდ მიჩიგანის უნივერსიტეტში. მე ძალიან დიდხანს იქ არ ვიყავი. ეხლა მაშინ გასვლითი პროგრამები ერქვა ამას, ესე იგი, ну, вот, იქიდან ჩამოვიდოდა ადამიანები, აქედან მიდიოდა რამდენიმე ადამიანი და იცვლებოდნენ, ესე იგი. ეს გასვლები არის თქვენი ხნის ხალხი. რატო არისო მოგეხსენებათ? თუ სტუდენტი არო და უკვე ჩამოყალიბებულ ადამიანად და ითვლებოდა რომ იცი რა შეიძლება შეიცვალოს იდეოლოგია და თქვა დარჩეს იქ და ხა საბჭოთა კავშირის ვიღაცის დარჩენა იქ იყო კატასტროფა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი მიიჩნევდა რომ არის სამოთხე და როგორ შეიძლება ესე იგი ვიღაცას ბომბდეს იქ დარჩეს. ამიტომ ეს სრულიად მიუღებელი რამ იყო რომ ვინმე დარჩენილიყო სხვა. ამიტომაც გასვლითი პროგრამები იყო უფრო უფროსი ადამიანების. მე ვიყავი 30 წელი ცოტა ამერიკაში წავედი. უნდა გითხრათ რომ ხო, აი გითხრათ რომ ამან უდიდესი როლი ითამაშა. ახლა რატო? იმიტომ კი არა რომ მარტო რომ ეს იყო პოლიტიკა. კიდევ იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე, როგორ გითხრათ, რევოლუციური დრო მე-20 საუკუნის იდეოლოგიის თვალსაზრისით. საერთოდ რაც დღეს ჩვენ გვაქვს. აი ყველა საკითხი რომელიცაც თქვენ შეეხებით დღეს. ახლა მე ჩამოვთვლი ამ საკითხებს, მაგრამ ნელ-ნელა. მაგრამ ფაქტობრივად იცოდეთ. ყველა ის საზოგადოებრივი განწყობა რომელიც დღეს არსებობს, ან ნახევრად არსებობს, ან არ არსებობს ჩვენთან, მაგრამ არსებობს თქვა დასავლეთში, შეიქმნა 1960-იან წლებში. 60-იან წლებში არის რევოლუციის წლები ყოველი თვალსაზრისით. ეხლა რევოლუციას ხდებოდა. ამას ქვია ახალგაზრდული რევოლუცია, მეორე არის სექსუალური რევოლუცია, ეგრეთ წოდებული. ესე იგი, ახალგაზრდული რევოლუცია იყო რა, სტუდენტ უნივერსიტეტებში ნამდვილ რევოლუციას აწყობდნენ. ისინი გამოდიოდნენ სახელმწიფოს წინ. ხო ცოტა დაუგებარი კი იყო, რას ნიშნავდა
რა უნდათ მაგრამ ნუ რაღაცნაირად უნდათ რომ ხალხი უფრო ჩართული ყოფილიყო და სახელმწიფო ნაკლები როლი ქონოდა ამაზე იყო ლაპარაკი მაგრამ სინამდვილეში აი ამ პროცესში შეიცვალა ძალიან ძალიან ბევრი რამ და მოდით მაინც გადავხედოთ რა და რა არის ის რაც ახლა დღევანდელობისთვის ჩვენთვისაც ხოთ მნიშვნელოვანი ну დავიწყოთ იმითი რომ расокрвелия ყველაზე მნიშვნელოვანი იყო უმცირესობების მიმართ დამოკიდებულება. ეხლა ამერიკაში პრობლემა იყო расობრივი უმცირესობები. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის სამოქალაქო ომის დროს, ანუ 1860-იან წლებში, რაც მოხდა, ლინკოლნი როცა იყო პრეზიდენტი, მაშინ მონობა გაუქმდა, მონობა აღარ იყო, მაგრამ რეალურად დისკრიმინაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში 1960-იან წლებამდე სამხრეთის შტატებში იყო. და ის როგორ იყო ეს? ეს იყო თითქმის დაკანონებული, თქვათ, ქალაქების დონეზე. თქვათ, მუნიციპალური კანონი იყო რაღაცა, ну, რაღაც რეგულაცია იყო, რომელიც და თქვათ, ახლა ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი იყო როზა პარკსის შემთხვევა. როზა პარკსი რომ შეხვიდეთ თქვენ და გუგლოთ რა, ნახავთ რა ხელა მნიშვნელობას აწერენ მას. ეს ზანგი ქალი. რომელმაც ერთადერთი რაც გააკეთა, ახლა გეტყვით როგორი იყო თქვათ სისტემა ავტობუსში. წარმოიდგინეთ ახლა ესე ავტობუსში წინა რიგები არის თეთრების, უკანა რიგები არის შავი. მაგრამ თუ წინა რიგები აივსო და უკანაც სავსეა და შემოდის თეთრი ადამიანი, თუ შავი შემოდის, ის უნდა დადგეს. მაგრამ თუ შემოდის თეთრი, შავი უნდა ადგეს. და თეთრი უნდა დაждდეს. ეს არ ახლა ეს კი არ ეხება ნიუ-იორკს და ჩრდილოეთ შტატებს ამერიკასაც. დასაკვირველი ახლა ეს. მაგრამ სამხრეთის შტატები, იგივე ჯორჯია, ალაბამა, ესე აი ეს მნიშვნელოვანი შტატები დღეს არა. აი ფაქტობრივად ასე იყო. და როზა პარკსი იყო ქალი, რომელიც არ ადგა. შემოვიდა თეთრი და არ ადგა. ნუ თავსია ესე. არ ადგა. ნუ ბუნებრივია. რახან ეს იყო ფაქტობრივად მუნიციპალური ესეთი კანონის დონეზე იყო. ასე საჯელი ეკუთოდა ამას. მაგრამ მოხდა რა? თელმა შავმა მოსახლეობამ ქალაქისა ესე ბოიკოტი გამოუცხადა ავტობუსების კომპანიას. ანგროზე მთავარი კლიენტურა სწორედ შავები იყო ავტობუსები. და რასაკვირველია, ნუ ბუნებრივია ეს იყო ძალიან ესეთი სერიოზული საჯელი კომპანიისა. და როზა პარკსი იქცა გმირად. მართლა გმირობა იყო იმ წუთებს. ეხლა ეს არის 50-იანი წლები, ეს არ არის 60-იანი წლები, მაგრამ იქიდან მოდის უკვე იწყება ნამდვილის რომელთან თქვენ შეიძლება იცით სახელები, იცით მარტინ ლუთერ კინგი მაგალითად, რომლის დღეს ამერიკაში არსებობს იანვარში. მარტინ ლუთერ კინგის დღესასწაული არის. ის მოძრავი დღესასწაული. ესე იგი, აი მისმა უკვე მოქმედებამ, მისმა საოცარმა ქარიზმამ და ამ ხალხის აი მობილიზების უნარმა, ესე იგი შეძლო ის, რომ ეს ყველაფერი გაუქმდა. ფაქტობრივად დისკრიმინაცია ამერიკაში მოისპო. აი ეს აღარ გამეორება. ეხლა საზოგადოებრივი განწყობა სხვანაირი რამეა, იცით, ეხლა შეიძლება ყოველთვის არის ვეღაც ადამიანი, რომელიც ამ დისკრიმინაციას აყვება ცუდ სიტყვის. მაგრამ თლიანად სახელმწიფოში ეს უკვე აღარ. Ну, Мартин Лютер Кингის ეს წინვალე სიტყვა, რომელიც არის I have a dream, ეს მისი ცნობილი სიტყვაა რა, მე მაქვს ოცნება. Ну, ფაქტობრივად ეს ოცნება აღსრულდა, შეიძლება ითქვას. Ну, როცა შორის ჩვენ მაშინ მახსოვს, ახლა მე არ გითხარით ერთი მნიშვნელოვანი რამ თვითონ ჩემი ბიოგრაფიის ბიასთან დაკავშირებით. ну ხო ამერიკაში ჩვენ ჩავედით, ვიყავით 16 ადამიანი საბჭოთა კავშირით. ერთად ჩავედით. და უნდა გითხრათ, რომ პირველსავე დღეს რო ვნახე სიები ამ 16 ადამიანი როგორ იყო გაყოფილი, არ მომეწონა. სამ ჯგუფად ვიყავით გაყოფილი და პრინციპი ამ გაყოფცა ვერ გავიგე, იმიტომ რომ იმითი არ იყო ანბანით. არც რაღაც სხვა პრინციპით იყო. ესე იგი, დავაკვირდი რომ ესე იგი, ერთ ჯგუფში იყო მოსკოვი და ლენინგრადი, ლენინგრადი ეს ახლა პეტერბურგი რაც არის ის იყო. და ბალტები. ანუ ბალტიის რესპუბლიკები.
მეორე ჯგუფი იყო რუსეთის ქალაქები, თქვა როსტოვი, ნუ როსტოვი, არ ვიცი, ყველა ეს რუსეთის ნოვოსიბირსკი არა. თუ ეფლი უკვე დამონშავებული წესი იყო მაშინ. თუ დაგხვეს, აბა, მოგწეს ესე იგი ეს ტესტი. ეხლა მე ინგლისური კარგად ვიცოდ მართლა. დაცავარი მართალი, რაც მართალია, მართალია. და ახლა იმათი სხვების ინგლისური გაგონილი მქონდა თვითრიავში. ხოდა ვიცოდი რომ იმათ ახლა მაინც და მაინც ესე როგორი გითა წინალი ინგლისური არ ქონდა. ტესტი მე გავაკეთე 100%. ანუ ყველა კითხვაზე პასუხი გავიცი. ნუ რაც იყო უცნაურობა მათთვის და ამიტომ მეორე დღეს როცა მივედი მე სულიად სწორად შევხვდი. თუ მიწყრეს თქვენ ენასთან არავითარ კავშირი აღარ გექნებათ. თქვენ ენას არ გასწავლებთ. თქვენ თუ გინდათ იარეთ ლექციებზე, ლექციები და მე მაინტერესებს სოციოლინგვისტიკა და სოციოლინგვისტიკაზე ვივლი და დანარჩენი მითხრა. დანარჩენი იქნება ასე. ხო იცით რა მდგომარეობაა ჩვენთან? ეს ვიეტნამის ომი მიდის ამ დროს კიდე. ეს არის 1970 წელი. ზაფხული წარმოიდგინეთ. დანარჩენი, აი ესე გავაკეთოთ. ყოველ საღამოს თქვენ მიხვალთ რომელიმე პროფესორთან, მასთან იქნება სემინარი, რომელსაც დაესწრება მაგისტრანტები, სადოქტორო მუშავე ადამიანები, აგრეთვე სტუმრები და იქნება დისკუსიები. ყოველნაირი სახის პოლიტიკური, ფილოსოფიური, ყოველნაირი სახის დისკუსიები. აი ამაში მიიღეთ მონაწილეობა. ეს იყო უდიდესი იღბალი, უნდა გითხრათ პირდაპირ. ახლა მე რო დარჩენილიყავი ჩეულებრიო და იქ ენა მესწავლა რა, ეს აფერს არ მომწევნა, რა იქნებოდა? ნუ 150 სიტყვით მეტი მეწოდინებოდა. ან მეტი აფე, აფერს არ მომწევნა. და ეს იყო უკვე სულ სხვა, ესე იგი ფაქტიურად მე მთელი აი სპექტრი იმ ინტელექტუალური იმ დროინდელი ამერიკისა, ესე იგი ჩემთვის სრულიად ნათელი გახდა. იმიტომ რომ ყველა ამ სემინარზე ხდებოდა სერიოზული ძალიან დისკუსიები ყველაფერს. ეხლა, ნუ გავიხსენე პატარა, ასე ვთქვათ, იყო ასეთი ბჭობა. რა იქნება 2010 წლამდე საზოგადოებრივი განწყობები ამერიკაში? ვთქვათ, რის მიმართ, იცით? პრეზიდენტის მიმართ. ეხლა მოგეხსენებათ, რომ ამერიკაში პრეზიდენტი ჩვეულებრივად იყო ეგრეთ წოდებული WASP. WASP. ეს ნიშნავს White Anglo-Saxon Protestant. თეთრი ანგლო-საქსონური წარმოშობის პროტესტანტი. ესე იგი, ერთადერთი შემთხვევა გამონაკლისი მოხდა სულ 1960 წელს. ეს იყო კენედი. ჯონ კენედი, რომელიც იყო კათოლიკე. იქამდე კათოლიკე არასდროს არ აღურჩევია. იმიტომ რომ საზოგადოებრივი განწყობა, ეხა იმიტომ გეუბნები, საზოგადოებრივი განწყობა რას ნიშნავს, რომ მთლიანობაში საზოგადოებას ასეთი განწყობა აქვს. ეხლა ჯგუფები არის, ზოგი სხვა განწყობა აქვს, ეხლა არის იყო პატარა ჯგუფები შეიძლება, რომელსაც კათოლიკე აერჩია, მაგრამ დიდ მასას არა. არასდროს არ ყოფილა ამერიკის პრეზიდენტი ებრაელი. ის კი არა ყველაზე მაღალი თანამდებობის ებრაელი, იყო კისინჯერი პირველი, რომელიც იყო საგარეო საქმეთა მინისტრი ფაქტობრივად და მერე ოლბრაიტი, გალბატონი ოლბრაიტი. და არასდროს ბუნებრივი არ ყოფილა ამერიკის პრეზიდენტი შავკანი. ესე იგი, ჩვენ ვლაპარაკობდით იმაზე, აი მაშინ ვლაპარაკობდით იმაზე, აი იქნება 2010 წლამდე. იქნება თუ არა ქალი და ქალი არასდროს არ ყოფილა. იქნება თუ არა ქალი, შავკანიანი ან ებრაელი ამერიკის პრეზიდენტი. ხო ნახეთ, ესე ის ყველა ლაპარაკები არისო. საზოგადოებრივი განწყობები იმდენად შეიცვალა, რომ შავკანიანი გახდა ამერიკის პრეზიდენტი. ქალი კი რაღამ გახდა. ფაქტობრივად მან მეტი ხმა მიიღო ვიდრე ტრამპმა, იცი თქვენობა. ესე იგი მეტი ხმა მიიღო, მე მხედველობაში მაქვს თლიანობაში მეტი ხმა მიიღო, მაგრამ ელექტორების ხმა ვერ მიიღო მეტი. ნუ ეხლა ის თავისებური სისტემა ამერიკის, რომელსაც გამართლება აქვს შტატების ძალის თვალსაზრისით, მაგრამ ეხლა ну ეს საკამათო თემაა და ჩვენი საკამათო არ არის თვითონი კამათონ ამაზე. ეს რამდენად სამართლიანია ეს სისტემა. მაგრამ ფაქტია რომ ამ ქალმა მიიღო მეტი ხმა ვიდრე მამაკაცს. ესე იგი, კალი შეიძლებაოდა ყოფილიყო. ნუ ებრაელი ჯერ არ ყოფილი. მაგრამ ისე რასაკვირველია განწყობები იცვლება და ეს ყველაფერი შესაძლებელია იყოს და იქნება კიდე სამაჩი ჩვენება. აი, მე რატო ეს მაგალითად მოგიყვანეთ, რა როგორი იყო ეს დისკუსია. ეხლა მეორე უმცირესობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაშინ იყო ქალები. ეხლა თქვენ გაიკვირდებათ, ქალები უმცირესობაა თუ უმრავლესობა? სტატისტიკურად ქალები უმრავლესობა. რაოდენობაში კი არაა საქმე. საქმეა როგორი სტატუსი აქვს საზოგადოებაში. ანუ ეხლა
მოგეხსენებათ, რომ გენდერული თანასწორობა არ არსებობდა მაშინ. თქვა, კაცი იგივე თანამდებობაზე ღებულობდა. ვიდით პირველი სექსუალური რევოლუცია მას თუ მივედით თქვა 20-იანი წლების, მაშინ ჯერ კიდევ საერთოდ მოძრაობა იყო, კენც არ უყრიდა, ხმას არ აძლევთ. ესე ეს ყველაფერი უნდა მოეპოვებინა ქალებს და მოიპოვეს კიდეც. თქვა, თუ შეიძლება ახალ ახალ ზენადიებმა ქალებმა დაიწყეს სუფრაჟისტობა და მერე თანდათანობით სუფრაჟისტები ქვია იმ ქალებს. იმიტომ სუფრაჟი ეწოდებოდა ეს არის კენჩის. ესე იგი, მაგრამ ახლა უკვე ეს არის 60-იანი წლები. მათ აქვთ ეს უფლებებიც, ყველაფერი. მეტიც 50-იანი წლები ამერიკაში არის წარმოუდგენელი ეკონომიკური ბუმის წლები. ყველაფერი, ესე იგი, იზრდება ეკონომიკა, ჩდება ახალი პროდუქტები. ძალიან ნიშნეთი, ნუ ეს მასივრები, ყველაფერი. 30-იანი წლებშიც იყო ესა, მაგრამ ერთეულებს კონდა. ეს უკვე მასობრივად მოდის. მანქანები, ავტომობილები და ითვლება, ყოველთვის კაცები მიიჩნევენ, რომ ქალები ძალიან ბედნიერები არიან. რატომ? იმიტომ რომ ჩავს თან ბეიბი ბუმია ამ დროს. ბეიბი ბუმი მოგეხსენებათ, ეს არის ტენდენცია, როდესაც აუარებელი შვილები ყავთ ამერიკელებს. მაშინ 5-6 შვილი ოჯახისთვის იყო ნორმალური. მაშინ ეს არის ბეიბი ბუმის დრო. ეხლა არ არის ეს. წარმოიდგინეთ, ქალი თვითონ ის საჭესთან ბუნებრივია. ჩვენ ყოველ 35-40 წლით გვიან ვიწყებთ ყველაფერს. მოგესალმებით, საზოგადოებრივი განწყობები ჩვენთან დაახლოებით 50 წლით გვიან იმაშრება. ახლა ჩვენთან ქალები დასხდნენ უკვე საჭესთან, მოგესალმებით როდის. ჩემ დროში მაგალითად ორი ქალი იყო სულ საჭესთან. ერთი იყო ტექნიკუმის მასწავლებელი მუსიკალური, რომელიც მოიგო მოსკვიჩი. იყო ესეთ ქალი, ხო არის ცოტა უფრო კაცური ისეთ ქალი იყო და დაჟდა და ატარებდა და მეორე იყო რუსი ტაქსისტი. თქვენ თუ გახსოვთ, არ ვიცი უფრო. ის რუსი ტაქსისტი რატო ვიცი, იმიტომ ის იყო შეყვარებული რაჭკაპურის შვილზე. რაჭკაპური არის თქვენ ალბათ ვინ არის, მაგრამ ეს იყო ძალიან ცნობილი ინდო და ხო, ამაზე იყო შეყვარებული და წერილებს წერდა, მაგრამ ინგლისური არიცოდა და ინგლისური ისწავლა იმის გამო. და მე ჩემთან მოდიოდა და მასუხებდა, იმიტომ ამ წერილების ცხოვდა, რომ გამესწორებინა, ხო, საზარელი ინგლისური წერდა, ხო, წარმოგიდგენიათ რა იყო. მაგრამ ფაქტია, რომ ეს ორი ქალი იყო მეტი არისო. Ну, დღეს რო ვითვლი ხოლმე ქალები გონი მეტია, ვიდრე კაცები ვინც შედან. და ახლა წარმოიდგინეთ, ეს 50-იანი წლები, ქალი ზის ამ გველეშაპივით, ვებერთელა ამერიკულ მანქანაში, არა, უყრია ეს ბავშვები 5-6. რა შეიძლება ამაზე კარგი იყოს და მიდის სად? ახალ დაწესებულებაში, სუპერმარკეტში. სუპერმარკეტები იქამდე ხო არის? იქამდე ყველაფერი იყო გასტრონომი, როგორც ჩვენი გაგებით რა. რა არის? რა განსხვავება სუპერმარკეტსა და გამსვლელს შორის? სუპერმარკეტები რო შემოვიდა, 25%-ით აიწია გაყიდვები. თურმე სულ უბრალო მიზეზის გამო. თურმე ადამიანს მათ უმეტესობას ერიდება გამყიდველს. აი მას ერიდება რომ უთხას, რომ იცი 300 გრამი ამიწო. ეხლა ეს ყველას არ ეხება, მაგრამ ადამიანებს დიდ რაოდენობას ერიდება. კონტაქტი არ უნდა. და როდესაც ხედავს, რომ ეს დევს პირდაპირ, რომ იღებს და აგდებსში. იღებს, აგდებს. ყოველ შემთხვევაში სუპერმარკეტმა ეს ხნა 25%-ით აიწია, ესე იგი გაყიდვების რიცხვი. ეხლა თქვენ წარმოიდგენიათ, ეს ქალი, ნუ, кай ხელფასი, ფრიზ, შენიერი მანქანა, 5 ბავშვი, მიდის სუპერმარკეტში, ყიდულობს ამ ყველაფერს შეფუთული. რა უნდა იყოს ამაზე მეტ ბედნიერება? თითქოს არაფერი. თუ კაცები ამბობენ, რომ ასეთი ბედნიერი ქალი არასდროს არ ყოფილა. და ამბობთ შეება ერთი ალბათონი. მისი სახელდა გვარი არის ბეტი ფრიდანი. Ну ეს ფსევდონიმია თქოს, ნამდვილი გვარი არ არის. მე გავიცადე ბეტი ფრიდანი, თუ ბეტი ფრიდანი იყო ჩამოსული მიშიგანში. ხო, აი ესეთი ხალხი იყო იქა. ახლა ხო წარმოიდგენიათ, ახლა დისკუსიები ასეთ ადამიანებთან რამდენს მომცემდა, არა. ხო და ამ ბეტი ფრიდანმა აიღო და გააკეთა სოციალური გამოკვლევა, სოციოლოგიური გამოკვლევა ამერიკაში. მართლა ბედნიერია თუ არა ამერიკელი ქალი? და გამოარკვა ესეთი რამ უკი? ოჯახური მდგომარეობით ბედნიერი. მაგრამ ქალისთვის ეს საკმარისი არ არის. ქალს ისევე როგორც მამაკაცს ესაჭიროება თვით დამკვიდრება, პროფესიული და ინტელექტუალური. მან უნდა იგრძნოს, რომ ის არის ისეთივე ძლიერი ინტელექტუალი როგორც არის მამაკაცი, თუ კი აქვს ეს ყველაფერი. თუ უნდა მიესწროს ეს ყველა საშუალება და მაშინ იქნება ბედნიერი, როცა იქნება ისიც და ისიც. და რაც შეეხება იმ მეორეს,
იბაში მამაკაცის უნდა ეხმარებოდეს. გენდერული თანასწორობა სწორი თამაშია რა, რომ კი ბატონო, მაგრამ ახლა სუპერმარკეტში ზოგჯერ შეიძლება მამაკაცი დაждდეს საჭესთან და წაიყვანოს ბავშვები, აფერი მოხდება. ისე რომ აი ეს ამ წიგნს ქვია feminine mystic. თუ წააწყდებით თუ დაგუგლავთ ნახავთ. Feminine mystic Betty Friedan. ესე იგი, ну аман იქონია წარმოუდგენელი ეფექტი. იმიტომ ხო ქალები, ამდენი ქალები და მით უმეტეს ხა წარმოიდგინეთ აგრესიული ამერიკელი ქალები, რომლებსაც ესე იგი ეს უნდათ ხოლმე უკვე დაიწყო რევოლუცია ახალი, ფემინისტური რევოლუცია. ანუ ეგრეთ წოდებული მეორე სექსუალური რევოლუცია. ეგრეთ წოდებული პარკოთ პირველ სექსუალურ რევოლუციას ეს არის 20-იანი წლები. მოგახსენეთ, იქ იყო კენჭის ხრაზე ლაპარაკი, იმიტომ უფლებები არ ქონდა. და მეორე კიდე იქ ხა ძალიან ზედაპირული რაღაცები მოხდა. ქალებმა დაიწყეს სიგარეტის მოწევა. ჩვენთანაც 50 წლის შემდეგ დაიწყეს უბრალოდ. როცა ხდებოდა იქ მეორე სექსუალური რევოლუცია, ჩვენთან ხდებოდა პირველი სექსუალური რევოლუცია. ეს იცოდეთ, მაშ სტუდია აფერი არა, ნუ რაც იძან. ჩვენი რეგიონი სხვანაირი. ხო. ესე იგი ქალებმა იქ დაიწყეს ცოტა სიგარეტის მოწევა და თანაც ეს ემთხვევა ამერიკაში რას. The prohibitions, ანუ ალკოჰოლის აკრძალვას. ხო და ამიტომ ჩუმად კიდევ ბარებში, რომელსაც ერქვა speak easy, იმიტომ იქ ალკოჰოლის შეტანა და ეს ყველაფერი ჩუმად ხდებოდა, იქ ცოტა სმანც დაიწყეს. ჩვენთანაც კონიაკის სმა დაიწყეს დაახლოებით 60-იან წლებში, მე ეს კარგად მახსოვს. ჩვენთან დიდი ზემოქმედება იქონია სწორედ 20-იანი წლების წერილების დაწერილი. ეს იყო ჰემინგვეი, რომელიც გამოსცეს და რემარკი. რემარკმა იქონია დიდი გავლენა, ხო ესეა, მაშინ როგორი იყო საბჭოთა კავშირში, ხო იცით ხო? თარგმნა მაგალითად ქართულად არ შეიძლებოდა, თუ კი არ იქნებოდა რუსულად თარგმნილი. ეს იქ იყო ძალიან ესეთ პატარა დოზებით გაძლევდნენ ამ ლიტერატურას, მაგრამ რემარკი თარგმნეს, ჰემინგვეი თარგმნეს და ამათ მოახდინეს ჩვენთან პირველი სოციალური რევოლუცია, ასე ვთქვათ. მაგრამ მე მეორეს უბრუნდები იქაურს. ეხლა იქაური ცოტა უკვე ზედმეტი იყო. მე რომ იმიტომ რომ მე არა ვარ წინააღმდეგი რასაკვირველი ეხლა იმის რასაც მე ფრიდანი ამბობდი, მაგრამ ცოტა უკვე გადააჭარეს. მე მახსოვს დისკუსიების დროს მე იყო იქ ისეთი ფემინისტები, რომელიც უკვე გეუბნეოდნენ, ეცით რა? აი ის რომ ჩვენ ბავშვები უნდა ვბადოთ. ესეც გამოწვეულია საუკუნეების მანძილზე დისკრიმინაციით, თორე მამაკაცებსაც შეუძლიათ იქ გაიგეს. მართლა ამბობდნენ ამას. ამას სერიოზულად ამბობდა ზოგიერთი. თქვა იყო სხვა რაღაცეების, რაც არ მომწონდა, მაგალითად არ მომწონდა ის რომ თლიანად უარყოფდნენ მამაკაცისა და ქალის რაღაცაი თამაშს. ნუ თამაში რაში მდგომარეობს? მე რო გზას გითხოვთ, მე რო გული დაბძანდით. ესე იგი, აი ის მე თამაშს ვეძახი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ზრდილობის ის ფორმები, რომელიც არის მამაკაცსა და ქალს შორის არსებული, ამის წინააღმდეგი იყო. რო დამითმია ხოლმე გზამი თქვი, გასწმით. შეიძლება ჩემზე უკეთესი ხარ? შეიძლება ჩემზე ძლიერი ხარ? ჩემზე მეტი ჭკუა გაქვს? რატომ მითხო? ჩვენ ერთნაირები ვართ. ესე ხდებოდა მართლა. ეს უკვე ცოტა ზედმეტი იყო ჩემის აზრით. საერთოდ ყველაფერში ყოველთვის ზედმეტობები არის. ამას ცხოვრებაში დააკვირდით, ესე იქნება. მაგრამ უნდა გითხრათ, როცა ბეტი ფრიდანი უკვე ხანში შევიდა და გარდაიცვალა ერთი რამდენიმე წლის წინ, ხო და როცა შევიდა ხანში, მან დაწერა წიგნი, სადაც უკვე ცოტა შენელებული ეს ყველაფერი. ასე იგი ისეთი ძლიერად, აი ესეთი ფემინისტური, გიჟური ფემინისტური აღარა. გაცილებით უფრო ნაზია ყველაფერი და აღიარებს, რომ კი მამაკაცი და ქალი უნდა იყვნენ აბსოლუტურად თანასწორი, ისინი ინტელექტუალურად არიან აბსოლუტურად თანასწორები, მაგრამ მათი როლები განსხვავებული არის, იმიტომ რომ მართლა ქალბა უნდა გააჩინოს ბავშვი, ეს პირველი. მე მამაკაცი ფიზიკურად უფრო ძლიერია, ესეც ფაქტია და ახლა გაზინა ისქენი, მას ვერ იმას. ისე რომ ეს მეტნაკლებად გამოსწორდა. ეხლა კიდევ რა უმცირესობებზე შეიძლება ვილაპარაკოთ? ნუ შეიძლება ვილაპარაკოთ სექსუალური ორიენტაციის ხუთი იმაზე უმცირესობებზე. ჩვენ არ უნდა გავურბოდეთ ამ თემას, იმიტომ ეს თემა არის და ამას ვერაფერს ვერ ვიცი. ესე იგი, ნუ მაშინ გაჩნდა ეგრეთ წოდებული gay liberation front, ანუ ფრონტი, რომელიც იცავდა ჰომოსექსუალებს. მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, იმიტომ ჩვენთან არასწორად ეს მითხოლმე ერთი საკითხი. ჩვენთან რა თქმა უნდა წარმოუდგენელი რომ დასავლეთში ეს საზოგადოებრივი განწყობა ჰომოსექსუალიზმის მიმართ იყო ყოველთვის ერთნაირი. ესე არის. ეხლა მე გეტყვით უბრალოდ როდის რა მოხდა. 1861 წლამდე
ჰომოსექსუალიზმზე იყო ჩამოხრჩული. ეხლა ოსკარ ვაილდი ამას გადაურჩა, იმიტომ ის მოგვიანებითაა, მაგრამ ოსკარ ვაილდი ბრწყინვალე მწერალი მოგეხსენებათ, ის დააპატიმრეს ამას. მაშინ უკვე დააპატიმრება იყო. დააპატიმრეს და მან დაწერა თავისი შესანიშნავი რედინგის ციხის ბალადა. შემდეგ უკვე 1967 წელს ხდება მხოლოდ დეკრიმინალიზაცია. ესე იგი იქამდე ამაზე პატიმრობა. არ ვიცი თქვენ ნანახი აქვს თუ არა ეს ფილმი, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ისეთი ცნობილი ფილმი გახდა ისა ალან ტიურინგის შესახებ. ენიგმასთან დაკავშირებით. ნუ ახლა აი ეს წარმოიდგინეთ, ესე იგი ალან ტიურინგი იყო გენიოსი. ულაპარაკ, რა. აი თუ დღეს გვაქვს კომპიუტერი და თუ ჩვენ სხვათა შორის გავიმარჯვეთ იმ ომში, შესაძლოა რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყოს ალან ტიურინგი. რატო? იმიტომ რომ მან გაშიფრა გერმანელების კოდი. და ახლა გერმანელების კოდის გაშიფრა ისე რომ იმათ არ იცოდნენ ამის ენიგმა მან გაშიფრა. და ახლა წარმოიდგენიათ, ესე იგი მთელ მოკავშირეებს ჰქონდათ ეს ყველაფერი და ყველაფერი იცოდნენ დასაკეთებდნენ ისე. ხო. მაგრამ ინგლისი ინგლისია. დამთავრდა ომი. ხო და კანონის უზენაესობა, კანონის უზენაესობა. ჩემთვის სულ ერთია მაგათვის, ვინ ხარ შენ? ტიურინგი ხარ, გენიოსი ხარ, ანა ხარ, ამას მიშურ. დააპატიმრეს. დააპატიმრეს და მაშინ საზოგადოებრივი განწყობაც ესეთი იყო. აი ხე მე იმიტომ გიმევარებ ამას, საზოგადოებრივი განწყობაა გადამწყვეტი. როგორ უყურებს ამას თვითონ საზოგადოება? რომ დააპატიმრეს, მას იმდენად შერცხვა, იმდენად შერცხვა. როდესაც ციხეში იყო, მეგობარმა მოინახულა. ამან თხოვა მეგობარს, რომ ვაშლი შეჩაედო საწამლავი და შემოიტანა. შემოუტანა საწამლავი, თავი მოიკო. 42 წლის, აბსოლუტურად გედიალურმა ადამიანმა. თავი მოიკლა ამის გამო. Ну, მაგრამ ეს ადრე ხდება. და ხოლო 67-ში ხდება, ესე იგი ამ საკითხის დეკრიმინალიზაცია. ეხლა მართალია, ინგლისელებმა ეგრეთ შემოიღეს ეგრეთ წოდებული ქვია Turing Law, ანუ ტიურინგის კანონი. ეს რა არის? ცით ეს არის ყველა მეოცე საუკუნეში ვინც კი ამ საქმეზე გასამართლებულა, ყველას რეაბილიტაცია მოხდა. ეს არის 50,000 ადამიანი. გერმანიამაც იგივე გააკეთა სხვათაშორის ეხლა იმათ 69 წელს მიიღეს დეკრიმინალიზაცია. ხა მე ამას რატო გიყვებით, რომ ვიცოდეთ, იმიტომ რომ ძალიან სხვანაირი ზღაპრები დადის ჩვენთან. სულ რაღაც წარმოუდგენიათ, რომ იქ ეს ყოველთვის იყო აფერარი. აფერარი, ეს უბრალოდ ხდება ხოლმე საზოგადოებრივი განწყობების ცვლილებები. შეიცვალა განწყობები, შეიცვალა დამოკიდებულება. მეც გეტყვი, ინგლისში 1968 წლამდე იყო ცენზურა. ეხლა ამის წარმოდგენა ხო წარმოუდგენელია რა. არა, ნუ ისეთი ჩვეულებრივი ლიტერატურული ცენზურა კი არისო. ეხლა საბჭოთა კავშირის ტიპის ცენზურა კი არისო, თქვენ საბჭოთა კავშირში არ ვიცით თუ არა, მაგრამ მაგალითად, ნუ ჯერ ესეთი საერთოდ ვერ დაბე там бардаги бечна. მაგრამ თუ გინდოდა ორგანიზაციის დაგებეჭდა თქვა ეს რა ქვია ამას მოსაწვევი ბარათი, შენ უნდა მიიღო თავლიტის ვიზა. თავარი ცენზორის ვიზა უნდა მიიღო. მოსაწვევი ბარათი დაგებეჭდა, ესე იგი რომ აი ბეჭიკ პატიჟებ ხვალ ქორწილში ან რაღაც. ხო წარმოიდგენია? მაგრამ ინგლისში 68 წლამდე არსებულა ცენზურა დრამატურგიაში მხოლოდ. ეს ეთყობა კონსერვატიული ინგლისური ბუნებაც არის აქა. ეხლა ვთქვათ, კინოზე არ არსებობდა. და კინო ახლა უფრო ის არ არის, უფრო პოპულარული ჟანრი არ არის, ვიდრე ვთქვათ თეატრი, მაგრამ თეატრზე არსებობდა. და ორი მომენტი იყო, რომელსაც უნდა იმას მიეხედა. ერთი იყო მკრეხელობა ქრისტიანობის წინააღმდეგ და მეორე იყო ჰომოსექსუალიზმის წამოწევა. ესე იგი, აი ეს ცენზურს უნდა ესე იგი ხაზი გაესვა მაგ ყველა მაგ აბზაცებისთვის და ამას აკეთებდა კი. კარგით, ეხლა ეს რაც შეეხება უმცირესობებს არა. ეხლა ჩვენ რო წარმოვიდგინოთ კიდე რა მოხდა 60-იან წლებში, ეხლა ეს არის იმ ხელასია, რომ მთლიანად ყველაფერს არ გეტყვით ასე ვქნები, მაგრამ პირაპირ დავისხოთ. როდის გაჩნდა მთელი სახელმწიფოები აფრიკის? 32 სახელმწიფო. დეკოლონიზაცია. ესაა 60-იან წლებში. როდის შეიცვალა ვთქვათ ქცევის მოდელები წინათ ევროპელ მამაკაც უნდა ისო გაიცეს ფილმებიდან ჩანს ძველი ჰოლივუდის ფილმები ნახეთ როგორი ქცევა კაც ასეთი გაბღენძილი
არ უნდა ისინოდეს, ემოციური არ უნდა იყოს, უნდა იყოს ძალიან ძალიან გრილი, როგორც თქვენ, რა. 60-იან წლებში ეს შეიცვალა. როლები შეიცვალა, უკვე მამაკაცები სხვა რამ იცვალა. ფერები ნახე. სამი კოსტიუმი იყო, თუ არ ჩათვლის შავს, რომელიც იყო ოფიციალური კოსტიუმი. სამი ფერის. ეს იყო ნაცრისფერი, ლურჯი და ყავისფერი. სხვა მამაკაცს არაფერი არ მოჩვენეს. სხვა ფერის. Ну ხო, ხავს თუ შეარ ვიცი, მე მიკეთია იგი ცოტა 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 გავს თუ კი, მაგრამ ესეც კი არ იქნებოდა თლათ. ცოტა ექსცენტრიკად ჩაითვლებოდა. არ იქნებოდა თლათ მისაღებ. ეს შეიძლება, იმიტომ რომ მე მაგალითად იქ რო დავდიოდი, ერთ-ერთ ლექცია კიდე დავდიოდი, ხო არ თქვი, ტრანსფორმაციულ გრამატიკაზე, იმიტომ რომ ტრანსფორმაციული გრამატიკა ახალი საგანი იყო, რომელიც ჩომსკიმ შემოიტანა. ხო და ამიტომ მაინტერესებს და დავდიოდი. იმას გვიკითხავდა იტალიელი ბიჭი, ახალგაზრდა, ძალიან მაგარი. ტვინით ლამბენდელა იყო გვარად, აი ამ ხელათ მაქონდა აქამდე. ეს უკვე რო წარმოედგენიათ. Ну, რა ეცვა მაგას ვერ გეტყვი. შემოდიოდა ბანჯგვლიანი ზაღლი შემოყავდა თან ლექციას. ეს ზაღლი ჯდებოდა, თვითონ ეკავა იოგურტი. თან იოგურტს ჭამდა და თან ლექციას კითხულობდა. ესე იგი მე ამ რით ვიკითხა. ეს რასაკვირ რაღაც უკვე პროტესტის შეგრძნებაც იყო. ვა, გამარჯობა. და აი ეს ესე იგი თვითონ ცვლილება ამ როლებში. ესეც 60-იან წლებშია. აიღეთ ქალების გარეგნობა. როდის მოხდა? მერი კვანტმა როდის შექმნა მინიკაბა? ეს 60-იან წლებში. და რაში იყო მთელი იდეა? ეს ესთეტიკა შეცვალა. ეხლა ესე უყურებთ ჩვენ, მაგრამ ქალების ესთეტიკა, გოგოების ფაქტობრივად შეცვალა ამ წლებში. დღევანდელ თბილისში ეხლა ზაფხული მოდის და ნახავთ. უნდა ყოფილიყო ირმის თვალება, პატარა გოგოს უნდა გვანებოდა ქალი. ესეთი იყო თვიგი. თვიგი იყო ლესლი ჰორნბი, გვარად ესა მოდელი, რომელსაც ყველაზე უკრად გამოჩნდა მინიკაბა. და ესე იგი ფაქტობრივად შეცვალა ესთეტიკა. აი ეს ესთეტიკა დღემდეა. ხო გებნით, ახლა ზაფხული მოდის, შეხედეთ თუ არა. მე რო უყურებ ხოლმე, ხელა თვიგი მახსენდება. იმიტომ რომ იქედან მოდის. მუსიკა. ჯაზი უკვე მოძველებული იყო ამ დროისთვის. რატო იყო მოძველებული? იმიტომ რომ როგორც ყველა მუსიკალურ ჟანრში თანდათანობით ასეთ ტიპის მუსიკაში ერთვებიან პროფესიონალები, აკადემიური ტიპები. ეს აკადემიური ტიპები ართულებენ და ართულებენ ყველაფერს. ნუ გასაგებია ახლა, როცა კონსერვატორია დამთავრებული კომპოზიტორი შედის ჯაზში, იმას უკვე უნდა ცოტა სხვანაირად იაზროვნოს. და მართლა ძალიან გართულებული. ახლა მე მიყვარდა ის ჯაზი, რომელიც იყო 60-იან წლებში, მაგრამ ახლა თქვა რიგითი ადამიანი, ვინც მუსიკასთან არ არის დაახლოებული, არა ის ჯაზი უკვე ცოტა ის იყო. ზნელი ასაკმელი. ხო დღესაც ზნელი ასაკმელი. დღეს ხოთაშორის ჯაზის უსმენენ ანის ადამიანებისას მართლა ესმის და ნახევარი ცნობებია, რომელიც უბრალოდ ისეთ ყველა მიდიან სასმენს. იმიტომ ჯაზი უკვე აღარ არის მუსიკა, რომელიც გამხიარულებს. აი ეს საცეკვაო მუსიკა რო იყო რა. ეს არა. და რა გაჩნდა? ბიტლები როდის გაჩნდა? The Beatles. მთლიანად შეცვალა მუსიკალური ესთეტიკა. ხოლმე. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი რამ გამოუტოვა. დღეს არის პოლიტკორექტულობა, რომელზეც დღეს ამდენს ლაპარაკობ. Ну რა არის პოლიტკორექტულობა? სარი რასაკვირველია, დაზოგავ ადამიანის გზნობებს, რომელიმე გზნობებს, ეს არის ამას ეძახიან პოლიტკორექტულობას, რა. Ну თქვათ ახლა დავით აღმაშენებელი აკეთებდა ამას მოგესწრებათ, რომ უბნეოდა ქართველებს, რომ სადაც მაჰმადიანები ცხოვრობენ, იქ მაინც და მაინც ღორებს ნუ გაამრავლებთ. აი სა პოლიტკორექტულობის თქვათ ძველი ასეთ ტიპის მაგალითი. მაგრამ პოლიტკორექტულობა 60-იანებში მიიღო უკვე სულ სხვა გაცილებით უფრო ისეთი ფორმები. სერიოზულად როგორ გითხრათ, ну არ ვიცი, მისაღები თუ არა ყველაფერში. თუმცა და ძალიან შეიძლება ეს ენასთანაა დაკავშირებული. Ну, თქვათ მენაგვე პროფესია ხო არის რა, ადამიან მენაგვე. ამერიკაში ეს უკვე აღარ შეიძლება და garbage man აღარ იყო. სანიტაციის ინჟინერი. რა არის ეს? ეს არის ის კი არა cook მზარეული. იშვიათია. ეს არის ან food and beverage engineer ინჟინერი არა ან შეფ ახლა დღეს შეფია უკვე ფრანგულში ხმარობენ უფრო ამასთან დაკავშირებით არა ახლა ცუდი ამაში რა არის თითქოს ახლა მე ყურში ცუდად წესწრებს მაგრამ რომ მითხრათ ახლა შეყრუხარ მაინც და მაინც არ მომეწონება ხო პირდაპირ მე მიჩენი რომ თქვა თითი ცოტა ყურს აკლია ან რომელიმე ეფემიზმი იხმაროთ რომელი ეფემიზმი შეგიძლიათ იხმაროთ კიდე ნუ შეგიძლიათ თქვა რომ რა არის კიდე ყურს აკლია ხო შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანი. ესე იგი, აი ხო შემოვიდა შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანი და სწორია, იმიტომ რომ იქამდე იყო სიტყვა ინვალიდი.
ეხლა ინვალიდი თქვენ რო ეტიმოლოგია შეხედოთ, რასაც ნიშნავს საშენელი სიტყვა. ესე იგი ეხლა აიღეთ ზანგებთან დაკავშირებით. მე თქვი სიტყვა ზანგი, თუმცა ეხლა დღეს უკვე ზანგი აღარ უნდა თქვა რა, ქართულადაც კი, მაგრამ ამ ინგლისური აი. ესე იგი იყო ნიგრო. Ну раз шавс ისავს ისედაც, მაგრამ სხვა ენაზე რა. მე როცა ვიყავი მიშიგანში უკვე იყო black. Рато, იმიტომ ისინი გვეუბნებოდნენ, ჯერ ხო იმათან მქონდა ურთიერთობა შავ პანტერებთანაც და ყველა ამ ჯგუფებთ. იმიტომ ისინი გვეუბნებოდნენ, black არის ფაქტის კონსტატაცია. კი ბატონო, მე შავი ვარ, შენ თეთრი ხარ. კი, why black? მაგრამ ხო ნახეთ, რომ ესეც მერე თანდათანობით შეიცვალა. დღეს რა არის? Afro-American. ესე იგი Afro-American, იმიტომ შავიც კი უკვე აღარაა. ისეთი სიტყვები როგორც არის ლამაზი, უშნო, ეს დღევანდელ პოლიტიკურ ეთნოლოგიაში არის სრულიად მიუღებელი. მაგალითად ადამიანზე ეს თქვა, ან ის თქვა, მოგეხსენებათ რა მოუვიდა პრეზიდენტ ობამას. ობამა იყო კალიფორნიაში და იქაურ პროკურორ ქალს ჯერ დიდი კატინაურები უთხრა როგორც პროკურორს და მერე თქვა და გარდა ამისაო, ეს არის ყველაზე ლამაზი პროკურორი ამერიკაში. აქ და ისეთი ამბავი გაზეთებში რომ მან ბოდიში მოიხადა ამას. ლამაზზე მოიხადა ბოდიში, იმიტომ ესეც პოლიტიკური ქტულობის თვალსაზრისით არ არის მიღებული. ეხლა ჩემთვის ცოტა ძნელი გასაგები იყო ხოლმე, მაგალითად მე როცა ინგლისში მუშაობდი ელჩატ, ჩემი პატარა ნანა, შვილიშვილი ირაკლის გოგო, ესე იგი მსყავდა იქ სკოლაში. და როცა შობა დღე მოდის იქ, ეხლა ნუ ჩვენგან განსხვავებით, ეს სკოლები ყველა ეკლესიისა არის. პატარა სკოლები, ესე იგი აი პირველადი სკოლები, ყველა არის ან კათოლიკეების ну бетасობა არის ანგლიკანური ეკლესიის სკოლა. ეს იყო ანგლიკანური ეკლესიის სკოლა. და ხო იქ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, ბუნებრივია, რომ ბავშვებან კარგად შეისწავლონ ბიბლიას, ეს ყველაფერი, მაგრამ გარდა ამისა, თვითონ შობა დღის მაგალითად აღსანიშნავ დგავენ სპექტაკლებს. ეს სპექტაკლები არის ფაქტობრივად სცენები ახალი აქტი. ну შობა დღის სცენები. ნუ ხა ჩვენთან მე მგონი ეს მიღებული არ არის ახლა. ბავშვებმა ითამაშონ თქვათ ისიდი, მაგრამ პედაპირგეთ რომ ნანა თამაშობდა ღვთისმშობელს ხო. კარგი გარეგნულა და ყოველთვის ესე იგი უნებდნენ რომ შენ შენი თამაში ფამას და ნუ ჩეხა მე ამას ნორმალურად უყურებდი ახლა ის იმა თავის თაგან წესები ეგ და ბაში ესეთი აფერი არა მე. მაგრამ ერთ შენიერ დღეს ხა ყველაზე როგორ გითხრათ აი ესეთი ორგანული ნაწილი შობა დღის დღესასწაულების არის ზღაპრები, რომელსაც ბავშვებს ამ დროს უკითხავ. და ერთ-ერთი მთავარი ზღაპარი არის სამი გოჭი. ჯერ ჩვენიერ დღეს ნანა მოდის და მეორე ვიცი შავი გოჭი აღარ იქნებაო. ხო რა თქვა? ჩვენთან ხო ვიცი ბევრი მაჰმადიანები არიან სკოლაში. და სამი ლეკვი იქნებაც. მე მაშინ დავფიქრდი, ხო, მე რაღაც მოცარტის ერთი ოპერა აქვს ძალა მაგასთან დაკავშირებით. მე დავფიქრდი, კაცო. ოტელოც კაცო რა თქვა, ოტელოს ბოლო მონოლოგი გამახსენდა, კაცო, ხო, თუ რა ამბობს, რა ქართულად ასეა. მე ვენეციის სახე არა ეს დასაწყისია, მე ბოლო როგორ ამ მონოლოგის მეცოდი. რომბროსა ერთხელ ალეპოში ოსმალი ვინმე თავსრი დედგული სიამაყით გულზე მოსული ვენეციელსაც სცემდა და მის ქვეყანას უშვერი სიტყვით აგირებდა მიწვდი მე ყელში იმ წუმკალ ძაღლსა წინ და ცვეთილს და დაფკალ აი ასე I caught by the throat that circumcised dog and smote him thus ასე ეხლა წარმოიდგინე თქვენ ესე წინ და ცვეთილ ძაღლს ეხლა შეიძლება დღეს პოლიტიკური კორექტულობის ფასები თალბათ ეს არ შეიძლება მაგრამ აი ინგლისი ინგლისია, რა მომეწონა რომ გაჩნდა ახალი საზოგადოება. პოლიტკორექტულობის წინააღმდეგ მებრძოლი საზოგადოება. ხოცა შორის იქ ყოველთვის ჩდება, მაგალითად ამასთან გაჩნდა ეგრეთ წოდებული slow food. ნელი კვება. ანუ სწრაფი კვების საწინააღმდეგო საზოგადოება. საერთოდ ეს მათი აი ეს მიდგომა, იცით რაღაცა საზოგადოებრივი აი ესეთი მიდგომა ასეთი მოვლენებისადმი ხო ძალიან კარგია, მე მიმაჩნია რომ უნდა იყოს. აი მე მაგალითად ჩვენ 1980 წელს რუსთაველის თეატრი იყო, ტრიუმფალური გასტროლები ჰქონდა ლონდონში და მე ვიყავი მათთან ერთად მაშინ. მაშინ ჯერ არ ქონდა მე მეთარგმნე უკვე მეფედირი რომელიც დადგა სტურო, მაგრამ მაშინ ჩემი თარგმანი არ იყო ის. რა ქვია იმას რიჩარდ მესამე. და რიჩარდ მესამე პირველი სპექტაკლია, ну წარმოუდგენელი წარმატება.
წარმოუდგენელ, ისე იგი არ ჩერდება დარბაზი. ხო და ნუ გავედი სტურვა და მე უკვე კულისებში ვარ. ლაპარაკობთ რაღაცაზე, იმიტომ რომ შემ გაკუნია და გვეუბნებიან რომ ერთი ხუთი ადამიანია უნდა თქვენი ნახვა. Ну მე მეგონა ეს არის ფანები, რომელიც შემოვლენ და ახლა მოგცხოვენ ავტოგრაფს ან იმას რაღაცას. Ну რაღაცას ყოველ შემთხვევაში ну რაღაც მოეწონათ და თეატრალები არიან და უნდა თქვა სტურვაზეგან რაღაც მიიღონ. შემოვიდა სერიოზული სახეებით, მე მგონი სამი კაცი ყო და ორი ქალი. ჩვენ ვართ რიჩარდ მესამის საზოგადოება. ვაი, ვიფიქრე. ისმენ თქვენ უთხარი და. არა, ჩვენ არაფერი წაწინავდებო არა გვაქვს. Тут ჩამოიტანე რიჩარდ მესამე, კარგი სპექტაკლი ყოველაფერი. Мара ჩვენ მოვალე ვართ რომ გითხრათ რომ ის, რასაც შექსპირი წერდა, იყო პროპაგანდა. ტიუდორების პროპაგანდა პლანტაგენეტების წინააღმდეგ. რიჩარდ მესამეს არ მოუკლია ის ბავშვები. ეს არის ტყუილი. ამიტომ თქვენ ეს იცოდეთ, მეტი არა. ადგენა წავით. ხო, ჩემთვის კი გავიფიქრე. დეიდები და ძიები, გოს. თავს იწუხებენ, აი მეხუთე საუკუნის, ხუთი საუკუნის, მეხუთე საუკუნის წინანდელი მეფის ბედიღბალზე. თანას რა ბედიღბალზე, გოს, ხა დოსიმის ბედიღბალია, მაგრამ რომ არავენ არ ფიქრობს, რა მან ვიღაც მოკ. ეს ალბათ კარგია, მაგრამ სხვა შეიძლება უნდა გითხრას, რომ მე უკვე 80-იანი წლები იყო და მე მუშაობდი, მე ვიყავი მაშინ ვიცე-პრეზიდენტი საქართველოს მეგობრობის საზოგადოების, ის იყო საზოგადოება, რომელიც საზოგადოების ქვეყნებთან კულტურულ ურთიერთობებს ამყარებდა. მე ვიცე-პრეზიდენტი ვიყავი. კაცი მოვიდა ჩემთან. თქვენთან საქმე მაქვს, იმედი მაქვს, რომ დამეხმარებით. რა არის მე უთხარი და შეხვენი საზოგადოება? უთხე რა და მედეას დაცვის საზოგადოება შეკვენიო და გამიხარდა, ვიფიქრე, ესე ჩვენთანაც არის. Ну, მედეას ბევრანეს აბრალებენ, მოგეხსენებათ, რომ შვილების მოკლას ამ წაღებას ამ ჩვენგან საწმისის ყველაფრის და მომეწონა, მაგრამ მე აღარ ვიცი, მე აღარ ვიცი რა გამიდია ამ საზოგადოების შესახებ. აი, ინგლისესაა კარგი, რომ დაიწყება, ის აღარ თავდება. ესე იყო პარლამენტი მე-13 საუკუნეში, ასე იყო ოქსფორდის უნივერსიტეტი, იქიდან დაწყებული სუდღენდეა, რა. და შენთან წამოიწება ხოლმე, მაგრამ მე თავის გათავდება ხოლმე და ეს არ უნდა იყოს, უნდა გქონდეს უფრო მეტი, მე მგონი. Ну, რა ვიცი, ახლა მე შემიძლია ისიც საუკუნები ლაპარაკო, იმიტომ რომ მხოლოდ იქ, ну, კიდე ამერიკიდან ამე არ გამომრჩეს, ხო, მაინც ალბათ. შეხოთაშვილის მარქსიზმზეც ქონდა იქ ლაპარაკები. მაშინ იყო მოდაში ნეომარქსიზმი. ნეომარქსიზმი ეს იყო წარმომადგენელი ნეომარქსიზმის იყო ჰერბერტ მარკუზე. საინტერესო კაცი მართლა, რომელიც მიიჩნევდა, რომ მარქსის თეორიაში მეტისმეტი აქცენტია ეკონომიკაზე, მაგრამ მთლიანად იგნორირებული ადამიანის ფსიქოლოგია. რაც მართალია, კაცობრიობა. ამიტომ მან აიღო და სინთეზი გააკეთა, შეაჯვარა მარქსი და ფროიდი. და დაწერა წიგნი, საინტერესო წიგნია ეს ძალიან, ესე იგი, რომელსაც ჰქვია ეროსი და ცივილიზაცია. შეგიძლიათ ამაზეც ესე იგი. მე მას გეუბნებით, იმიტომ რომ ეს ისეთი ეტაპებია. Ну, ახლა ეს მარქსიზმი ისე ვახსენე. ახლა ცუდი რა მოხდა იმ დროს 60-იანებში. 50-იანები მეტისმეტად მატერიალისტური იყო. ანუ მეტისმეტად ეკონომიკაზე აქცენტი გითხარით, ეს სუპერმარკეტები, ეს ყველაფერი. და აი ამ ახალგაზრდებს 60-იანელებს უკვე. რა ქონდათ, იცით, შეგრძნება ქონდათ, რომ ეს გზღებოდათ ეს ყველაფერი. აი ეს ფულზე გადარევა, ფულის კეთება, მეტისმეტი აქცენტი ამ ყველაფერზე, იცით, აი წარმოებაზე, ამაზე, ამაზე. და მათ უნდათ, როგორც თვითონ ამბობდნენ, უფრო მეტი სულიერება. ამაში სულიერაფერი, მაგრამ ახლა აქ რა მოხდა? ისინი სულიერებას ეძებდნენ სხვადასხვა ფორმით და რამდენიმე მათგანი პირველად თუცა წავიდა აზიაში, ინდოეთში, რა. და რო ჩამოვიდა, იქედან ჩამოიტანა რაღაცა ისეთი აზრები, რომ სულიერება შეიძლება ეხმარებოდეს ნარკოტიკები. იმიტომ რომ აზია ინტროვერტულია უფრო, ესე ითვლება. არა? შე ჩახედული უფრო. და ევროპა უფრო ექსტრავერტული და ამიტომ ესე იგი ამბიცირებს და წარმოებას და ასე შემდეგ. და აი აქედან შეიძლება ითქვა 60-იანებში დაიწყო ნარკოტიკებით ყოველ შემთხვევაში თამაში ჯერ რომ ვითომდა mind expansion experience ერქვა. წარმოიდგინეთ ასე ნიშნავს ესე იგი. გონიერების გამა დიდებელი გამოცდილება.
ესე იგი გონიერება უკვე უფრო შორს მიდის და უფრო სულიერებასთან ახლოა სადღაც. მაგრამ სინამდვილე შუ ეს არა. ნარკოტიკები, ნარკოტიკები, ცუდის მეცაფეს არ იძლევა. აი ეს სამოციანებმა აგრეთვე შემოიტანეს და დღემდე ეს პრობლემა მოგეხსენება, დღესაც ამაზე ვლაპარაკობთ, ხან დეკრიმინალიზაციაზე, ხან იმაზე, ხან ამაზე და ასე შემდეგ. Ну, მოდი რაკ შევწყვეტ მაინც. Да, თქვენგან მიდე მოვისმინო რა. მადლობა. ლევან თაღიაშვილი საერთაშორისო ურთიერთობების მეორე კურსის სტუდენტი. Სწორედ ახლა ვკითხულობ თქვენ წიგს სხვადასხვის აი ამის ნაცნობ კიბერთაფერხულს და იქ თქვენ ხშირად ახსენებთ ისეთ ადამიანებს, ხომ მეგვითანაც ქონია თქვენ შეხვედრა, ვისაც ჩვენ ისტორიაში ვსწავლობთ, მაგალითად დიდი ბუში და სხვა ისეთი მნიშვნელოვანი ადამიანები. მე მინდა კულუარულ შეხვედრებზე გითხრათ, რომლებიცაც მხოლოდ თქვენ ესწრებოდით ამ მხოლოდ ბატონი შევარდნაძე, ყველაზე მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ ისეთი, რომელმაც ყველას დიდი შთაბეჭდილება მოახდინა თქვენზე, აი ამ შეხვედრის შესახებ რომ მოგვიყვეთ, თქვენთვის რომელი იყო ყველაზე ისეთ მნიშვნელოვანი და რომელიც შეიძლება გვიან გაიგო საზოგადოებამ ან საერთოდ არ დაწერილა ამის შესახებ, აი ასეთი ასე ვთქვათ მომენტები რომ მოგვიყვეთ. Ну, а хлопи дапир гетвит, რომ პრეზიდენტებთან შეხვედრები, თქვათ, ასეთი, როგორც იყო ჯორჯ ბუში და სხვა, ის შეხვდებოდა. შეხვდებოდა ახლა როგორ ჩანაწერი არ შეხვდებოდა. მე მან თუ დააკვირდი თქვენ ზოგან ჩანაწერს ვაშუქებ, რაც იცოდეთ სარისკო. იმიტომ წესით არ უნდა გააშუქო. მაგრამ მე ახლა ჩემს ასაკში უკვე აღარ მგონია რომ დამიჭირონ ამას. ხო, ამიტომ მე ვიძლევი, მე მან რამდენიმეს ვიძლევი ისეც, რომელზეც საერთოდ წარმოდგენაც არ ხდა ხალხს. მანდ. ეხლა სრულიად კონფიდენციალური იყო შეხვედრები სხვა პირებთან და არა პრეზიდენტებთან. სრულიად კონფიდენციალური არის, მაგალითად, რასაკვირველია, როდესაც პრეზიდენტი ხდება იქაური სპეცსამსახურის უფროს, ცერეუს უფროს. კი, მე დავსრები ვარ ამას და ხლა ის მე არ გამომიტანია აქ როგორც ხედავთ ამ წიგში სწორად. ეხლა ისე რომ მაგრამ რომელი იყო მნიშვნელოვანი, იცით რა, ჩვენი ყველა შეხვედრა პრეზიდენტებთან ამერიკის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო. და არა თუ მარტო ამერიკის, იგივე საფრანგის, გერმანიის, თქვათ, კანცლერთან შეხვედრები, იტალიელებთანაც უწეს მოგვიანებით დაიწყეთ, იაპონელებთანაც, მან ყველა, აბსოლუტურად ყველა შეხვედრა მოცემული, რომელიც კი არის. მაგრამ იყო ზოგი შეხვედრა, რომელიც სხვანაირად ვიტყვით, მნიშვნელოვა საქართველოს მნიშვნელოვანში კი არაა საქმე. ეგეც შეხვედრები ზოგი მაგალითად ვერ დამთავრდა ახლა მაინც და მაინც დიდი წარმატებით. ხო, ჩვენ ყველაზე უფრო ვაწუხებდა აფხაზეთის ამბავს. და აფხაზეთის ამბავი ვაწუხებდა განსაკუთრებით, როდესაც დამთავრდა ომი. ანუ მოგეხსენებათ ეს არის 27 სექტემბერი 1993 წლის, როდესაც სოხუმი დაეცა. ამის შემდეგ იწყება რა ვქნათ? როგორ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ეს ხალხი დაბრუნდეს აფხაზეთში? მე ხედავში ვიყავ ტოლვილები, 300,000 ტოლვილია წამოსული. წარმოიდგინეთ თქვენ ისე. და თანაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ აფხაზები ცდილობენ, რომ რაც შეიძლება მეტი ჩამოიყვანონ თავისი დიასპორის ხალხი და დაასახლონ. ეხლა თუ იმათ დაასახლებენ ამ სახლებში, მეორე უკვე შეუძლებელი იქნება. და აი აქ არის ყველაზე ისეთი ტრაგიკული მომენტი არის ეს, როდესაც ჩვენ არ შეგვიძლია, არ ვიცით რა ვქნა. ეს საუბარი მანდ არის ბუტროს გალისთან საუბარი პარიზში. სასტუმროს ნომერი, სადაც მარტო მევესწრები და სოკული. მაგრამ თლიანად ჩემი ჩანაწერია, თლიანად და ამიტომ თლიანად ამოწმებ. ეხლა ბუტროს გალი იყო გაეროს გენერალური მდივანი. Ну, кай კაცი იყო, მაგრამ кай კაცო ბავშვებს მაგას ხო იცი. ესე იგი, რა შეეძლო? Ну, გეოსულ მეუბნებოდ, გეუბნებოდ ამას, რომ იცით რა, ამას დრო ჭირდება, ამას დაჭირდება ყოველს მინიმუმი 8-9 თვე. რადგან შევარდაზე უბრალოდ ვარ უკი, მაგრამ ეს ჩაასახლებენ ესენი ამ ხალხს და მე აღარ შემიძლია, მე აღარ აქვს აზრი ამას. Ну, ასეა, ჯერ ფულის გამოყოფა მთელი ამბავი. მე კიდე ეს ფაქტობრივად ესე იგი, აი ყველა ეს საუბრები, მე უკვე კლინტონთან საუბარი, ეს არის მარტი 1995 წლის, ეს მნიშვნელოვანია ძალიან, მაგრამ სხვა მხრივ. და ამ მხრივ არც ეს იძლება შედეგს. რატო? იმიტომ რომ კლინტონი გვეუბნება ასე მე ჩემ ბიჭებს ვერ გამოვუშვებ. ანუ ჩვენ რა გვინდა? რომ საერთაშორისო ძალები დადგეს. მე ჩემებს ვერ გამოვუშვებ, იმიტომ რომ ეს პოლიტიკურად იქნება ჩემთვის თვითკვლელობა. რატო? იქამდე მოხდა საოცარი ამბავი. ახლა, როდესაც ამერიკელები იღუპებიან ამერიკის ინტერესების დაცვის დროს, ამას ახლა საზოგადოება მეტ ნაკლებად მიიღებს, არა?
მაგრამ როდესაც შენ აგზავნი ამერიკელებს ვიღაც სხვისი პრობლემების მოსაგვარებლად და იქ იღუპება ეს ადამიანი, ეს უკვე კატასტროფაა. და ეს მოხდა სომალიში. ამერიკელებმა როგორც იქნა, ესე იგი გაუშვეს თავისი მშვიდობის ხოფელები სომალიში და იქ პოლკოვნიკი დაიჭირეს. იქ ვინც იყო ის თვითონ ერთ-ერთი მხარე, არა? ათრიეს მიწაზე, წარმოიდგინე ამერიკელი პოლკოვნიკი მიწაზე რო ათრევ ახლა კაზზე მოკლეს. ეს ყველაფერი გადაღებული ქონდა და აჩვენეს. და ამერიკაში მოხდა საშინელი რასაკვირველი რეაქცია ამაზე, რა უნდა იყოფილი. და ამიტომ ახლა ამის შემდეგ ამან თქვა მე არ შემიძლია. ეხლა რაც შეიძლება ფულს უთხრა პირდაპირ, ფულს იცით რომ მე არ ვაძლევ. ეს ამას აძლევს კონგრესი. საერთოდ ესაი ტრამპისთვისაც ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ ფულია, ახლა უფულო ჩემი აფერს ვერ გააკეთე. ჩემ ფული გჭირდება რომ გააკეთო რაღაც. და ფულს იძლევა კონგრესი. ნუ შევარდაზე მოთხრა მე დაუჩოქებ ყველას, ყველას ვიცნობ მაგათ, მართლა ისწონდა ყველას. და ფულს როგორღაც ხო, მაგრამ უთხრა, მაგრამ ესეც ხელად ვერ მოხდება. მოკლედ ბოლოს იქამდე მივედით რომ შეუძლებელი იყო რაღაცის გაკეთება, ერთადერთი ვარიანტი რჩებოდა რომ რუსული ჯარი შესულიყო. და ახლა ეს როგორც მე ნათაძემ თქვა ტელევიზიაში და მე ვფიქრობ სწორი თქვა, ეს იგივეა რომ საქართველოში მელა დააყენო დარაჯათო. ბოლოს მაინც ესე გამოვიდა. Ну, в любом случае, верушвела аман. Верафрит, იმიტომ რომ კი ახლა რუსული ჯარი რაღაცა გამყოფის ფუნქციას ასრულებს, ომი აღარი. ეს ამ ფუნქციას ასრულებს, მაგრამ შემოყვანის ფუნქციას აღარ ასრულებს. ეს ვერ შეუძლია. ისე რომ აი თქვა მშველოვანი ლაპარაკები ახლა, მაგრამ ეს ჩავარდნა, ეს არ არის კარგი ლაპარაკი. ესე იგი, ეს გამარჯვება არა. გამარჯვება მე მიმაჩნია იყო თქვა იგივე კლინტონთან, დემირელთან და სხვებთან საუბრები ბაქო თბილისის ჯეიხანზე. ანუ იმაზე რომ საქართველოს გამხდარიყო არტერია, რომელშიც გაივლიდა ნახშირწყალბადები. ეს უდიდესი გამარჯვება იყო. თქვენ ვერ წარმოიდგენიათ, როგორი იყო რუსეთის დამოკიდებულება ამაზე. ეხლა საბჭოთა კავშირი იყო სრულიად უნიკალური სახელმწიფო ისტორიაში. ასეთი ცენტრალიზაციის სახელმწიფო არ არსებობდა არასდროს. აი მაგალითს გეტყვით უბრალოდ. ნათესავი რომ მომკვდარიყო ჩვენ საზღვარზე მცხოვრები ადამიანისა თურქეთში მეორე მხარეს 20 კილომეტრში და ამას ძდომებოდა იქ ჩასვლა, ნუ ჯერ ესეთი გაშვება ძალიან მცირე შანსი რომ გაეშვათ, მაგრამ რომ გაეშვათ ის უნდა წასულიყო მოსკოვში. მოსკოვიდან გადაფრენილიყო ანკარაში და მე ჩასულიყო იქ. აი ამდენად ცენტრალიზებული იყო სახელმწიფო. თქვენ ვერც ერთი პუნქტიდან საზღვარგარეთ ვერ გახვიდოდით მოსკოვის გარდა. Ну, პეტერ ლენინგრადს ჰქონდა კიდე რაღაცა 1-2 რეისი გათავებული. ხო? ესე იგი, ვერაფრით ვერ გახვიდოთ. უნდა მისულიყავი მოსკოვში. ყველაფერი და მისულიყო მოსკოვში და იქიდან წასული. ეს ეხებოდა არა მარტო იმას ადამიანს, ეს ეხებოდა ყველაფერს. ეს ეხებოდა ნავთობსაც. Ну, ნავთობი მოსკოვში უნდა წასულიყო, მაგრამ რუსეთში უნდა შემოსული. და ახლა, როდესაც უცბად დაიწყო ასეთ ლაპარაკები, რომ შუა აზიის ამ უმდიდრესი რაიონის, ესე იგი ნახშირწყალბადები გამოვა პირდაპირ საქართველოს გავლით გავა ევროპაში, ატყდა დიდი ამბავი, იმიტომ რომ რუსეთისთვის ის იყო კატასტროფა. ესე იგი აი ძველი მოდელი თავდებოდა. იმიტომ რატო უნდა ეს ახლა ჩვენ გასაგებია? ყველას უნდა კონტროლი კონდეს სრული ესე იგი ამაზე ნახშირწყალბადებს, იმიტომ ენერგია არის გადამწყვეტი. ხო და აი ეს რომ შევძელით, მე რომ თვითონ შევძელით ბერაშუაში ვარ რა, მაგრამ ვინ შეძლო? აი ეს იყო უდიდესი გამარჯვება და ეს ხდებოდა სწორედ საუბრებში კლინტონთან. ეს კლინტონი იყო უნიშნელოვანესი ფიგურა პირდაპირ თქვა. ალიევი, მამა, არა ილხამ, ჰეიდარი და შევარდნაძე. ამ სამმა შეძლეს ამის გაკეთება, ესე იგი მათ გაუძლეს იმ საშინელ ზეწოლას, რომელიც ხდებოდა რუსეთში. ამერიკანო მოხდებოდა ეს? ამერიკანო მოხდებოდა ეს კლინტონის ჩარევა? ალბათ ვერ შევძლებდი, იმიტომ რა შესაძლებ ეს ამერიკამ დაარწმუნა ალიევი. გარდა ყველაფრის, ალიევსაც ჭირდებოდა დარწმუნება, ესე კი არის. ეს არ იყო მარტივი. დარწმუნებაც და რაღაც გარანტიების მიცემა, ახლა ამერიკამ ეს შეძლო. ალბათ ვერ შევძლებდი, ახლა ვერ გეტყვი ზუსტად ამას ვერასდროს ვერ იტყვი, ხო იცი კაცო, ეს ყველაფერი ჰიპოთეტურია. როდესაც გვიან ლაპარაკობ როგორ მოხდებოდა, ეს ჰიპოთეზები შეიძლება მოხდარიყო, შეიძლება არა, ალბათ ვერა. ისე რომ აი ეს მიმაჩნია ძალიან დიდ გამარჯვებას. საინტერესო საუბრებიდან კიდე მოგიყვან აი ბოლო საუბარს, რომელიც აქ მთლიანად ამოცემული.
ეს არის ჯეიმს ბეიკერის ჩამოსვლა და უკვე ამ ორი მეგობრის სულ სხვანაირი საუბარი შევარდნაძის და იმის. რატო? იმიტომ შევარდნაძე გზნობს ის უკვე ჩამოსულია სხვა მიზნით. და ის ეუბნება პირდაპირ. მე ეს მიწერია. მიწერია კი არა, მოცებული მაქვს პირდაპირ. ის ეუბნება რომ იცი რა, როცა მარტო რჩებია, თანაც მარტო რჩებია, იქამდე თარჯიმანი თარგმნის და მე ეს ეუბნება ბეიკერი რომ მოდი მარტო დავრჩეთ. შევარდნაძე მე მიყურებს. და რატო? იმიტომ იმან უკვე აღარ უნდა რომ თარჯიმანი დარჩეს. და მე მეუბნება ესე იგი შენ დარჩე. Ну, ехла უკვე ამის დაწერა არაფერია, მაგრამ მაშინ დასაკვირველი ეს არავის არ უნდაცოდნოდა ზუსტად როგორ. ხო და აი იქ უკვე ბეიკერი პრაქტიკულად აქვს ჯერ ეუბნება, რომ იცოდეო ედვარდ, ეს ჩემი იდეა არ იყო აქ ჩამოსული. მე მთხოვეს რომ ჩამოსულიყავი. მაგრამ ეუბნება უკვე ფაქტობრივად პირდაპირ რომ როგორ ჩანს რაღაც ცვლილება უნდა მოხდეს. იმიტომ კი არა ხო, ამერიკას მარ მოხდენია ცვლილება ეგრე არ არის, მაგაში ეს სწორი არა. მაგრამ უნდა მოხდეს იმ გაგებით რომ უნდა ჩაატაროთ არჩევნები რომელიც იქნება მთლიანად სამართლიანი და მთელი სისტემა არჩევნებისა იქ გარჩეული ხო ხედავ და იქ ისეთი რაღაცებია მომენტები სადაც ხო შევარდნაძე ღიზიანდება ეხა გასაგებია რომ ღიზიანდება ხო არჩევნებ ადამიანია და ბუნებრივია უკვე ღიზიანდება აი ეს არის მოცემული მთლიანად და ეს არის ძალიან საინტერესო საუბარი თუ თქვენ აი ციკში მიაქციეთ ყურადღება მაგას ეხლა შეიძლება გახსენება სხვა რაღაცებისაც მაგრამ ნუ აი ეს ეს შემიძლია სამი გითხრათ. ისმენ. ანუ როდესაც ხე როგორც ისი გავს ალერგია ხარზე და თავი გიცნობიანდება. და ბორის ელცინს როდესაც აცრებდით აეროპორტიდან. ანუ ხარი ყოფილა და თქვენ თავი გიცნობიანი ხომ და გიცნობს რომ ნიო მეგობა რომ ისევ დაბრუნდები. ანუ ეგულად რომ მაგის გამო წიოდით და მე არაფერი აღარ უპასუხებ, რას უპასუხებ იქაც. ის როგორ იყო, იცი ეს ეს ხო ის არის. რესეპშენ ლაინი ქვია მაგას, არა, დიპლომატიაში. ეს არის ხაზი, რომელზეც დგას ოფიციალური პირები საქართველოს მხრიდან და ეხლა ელჩისთან ჩვენ პატარა სიძნელები ხომდა რატო? ჩვენ არ ვიყავი დარწმუნებული, ის არ დათვრებოდა. ხო იცი ეხლა როგორ იყო, ელჩინი ყველგან ცნობილი იყო როგორც ადამიანი, რომელიც სვამს. და ამიტომ ძალიან გაუბრალოებული იყო ბოლო პროცედურა. იმიტომ არ ყოფილიყო ისეთი რომ არ დავარდნიო, რაღაცა რომ არ მომختارიყო რა. მაგრამ მეორე ის რომ არ გაგვეკეთებინა რეფსიშენ ლაინი არ შეიძლება. ხო და აქ გავარდ ისე იგი და ნუ გამოიარა, მოვიდა და მე მართლა ეხლა კიდე უარესად მაქვს ხო. ცივი კი არა, ჩოლივი პატარა ქარი რომ დაუბერო ცრემლი მის. და მაშინ ჯერ კიდე ისე ვიყავი, ისე ეს ეგ არის 94 წლის 4 თებერვალი. ეხლა წარმოიდგინე თქვენ და წამომივიდა ცრემლები. ეს ნასვამი არ იყო, მაგრამ ცოტა მიღებული ქონდა ახლა. ეს ხო რა, ისინი ისე როგორ ბანკეტზე ხა ჩვენ ვერ შევამჩნიეთ, მაგრამ რაღაც ცოტას რაღაც იღებ. და შემხედა ესე. Ничего, я ещё приеду. Ну მე არაფერი აღარ უთხარი, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი პოლიტიკური მომენტია. არასდროს აღარ ჩამოსულა არც ერთი რუსი პრეზიდენტი თქვენ მოგეხსენებათ. ეს იყო ბოლო უმაღლესი დონის შეხვედრა საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის პრეზიდენტთან. და მეტიც, ყველაზე ცუდი ამაში არის, რომ ჩვენ მაშინ მოვაწერეთ ხელი ჩარჩო ხელშეკრულებას რუსეთთან, რომელიც გულისხმობდა მის მიერ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღიარებას და ეს ჩარჩო ხელშეკრულება არასდროს მისი რატიფიკაცია აღარ მოხდა. არასდროს ხო და როდესაც ლაპარაკობენ ხოლმე რომ აი ჩვენ სხვანაირად უნდა რა უნდა მოქცეულიყავ ჩარჩო ხელშეკრულებას რატიფიკაცია არ მოხდა მუდმაში ეს რას ნიშნავდა რომ ის უკვე თავიდან იცოდა რომ ის უნდა წაერთვი ეს აი ეს აღვედური ხო და ეხლა ზოგჯერ ხალხმა თვითონ ამას უნდა ლაპარაკი ამ ასე რაღაცე ამაზე უნდა ეს უნდა ვიცოდეთ რომ თქვა არასდროს აღარ ჩამოსულა არც ერთი პრეზიდენტი არც მოუთხოვია ჩამოსვლა და არ რატიფიკაცია არ მოხდა იქამდე რომ როდესაც პუტინი გახდა პრეზიდენტი, ჩვენ რაღაცა იმედები გაჩნდა ფოთაშოს. ხო, იმიტომ რომ პუტინი ნუ ელცინი ხო დემოკრატი იყო ერთის ხრი, მაგრამ მეორესთვის მოგეხსენებათ რომ ხო ცოტა ისეთი არეული კაცი იყო, ნუ ხო არისო ადვილი საკონტაქტო კაცი. იმიტომ რომ სიუსპრეზები იყო, სულ ყოველ ძალიან შეიძლება ფრალი ყოფილიყო, ან შეიძლება ასე ყოფილიყო. და პუტინი ხო ორგანიზებული კაცი იყო რაღაცა, კი? იგზნობოდა რომ იმპერიულას ფიქრობს ყველაფერი, მაგრამ მეგონა რომ მაინც შეიძლება მეტი და ამიტომ შევარდნაძემ და პუტინმა მოილაპარაკეს რომ ახალი ჩარჩო ხელშეკრულება შედგებოდა.
ეხლა ნუ რითი იქნებოდეს განსხვავებული? რასაკვირველია, ჩვენ ეხლა არასდროს არ წავიდოდით იმაზე, რომ იმაში არ ყოფილიყო მითითებული ტერიტორიული მთლიანობა, ამაზე ლაპარაკიც არ. აი ეს არასდროს არ გაკეთეთ. მიუხედავთ იმისა, რომ შეიქმნა კომისია, იმაზე მუშაობდნენ, თითქოს მუშაობდნენ. არ არის დღემდე. საქართველოს და რუსეთს არ აქვს ერთმანეთში ჩარჩო ხელშეკრულება. ჩარჩო ხელშეკრულება არის მთავარი დიპლომატიური დოკუმენტი, რომელიც ქვეყნებს შორის არის. ეხლა მაგალითად თურქეთთანაც გვაქვს ყველასთან. ხო. ისე რომ აი ესე იყო იმისი ამბავი, მაგრამ აღარ დაბრუნებულა. მომატყუა. გესმენ? ცოტა ახლო მოვალ მაინც ხო? იგენაცა მაინც რა პრობლემები ასპექტი კიდე ძიდო რო ხოლმე. ნუ ხოიჩი შინაურ დელ შენდობა რა აქვს და ამიტომ ეხლა ირაკლის სანამ პატარა იყო, როცა რა არის ეს ეხლა ამ სიტყვებს დიდი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით როცა ლაპარაკობს мама. იმიტომ რომ ეხლა შენ იცი ეს ადამიანი აი იმ მომენტიდან როდესაც დაიბადა. მოიყვანეს ირაკლი იყო საშინელი სანახავე. თავიდანვე გეტყვით, მაშებით დაიბადა. მაშებით როგორ არის? მაშებით რო გამოყავთ. მაშებით დაიბადა, დაუზიანეს აქ რაღაც და პარეზი ჰქონდა. და ყვა ჰქონდა მოქცეული. ეხლა წარმოიდგინეთ, ერთი ბეწო ბავში მოიყვანეს, ყვა მოქცეული, ესე იგი. და კიდე ჩამოგვივარდა იმიდან, მაგიდაზე ეწვა, ნანას და იქიდან ჩაბოვარდა კიდე და ფილტვების ანთებას დაემარცა. მოკლედ, დასაწყისი იყო ძალიან, ხო და ახლა ბერატოგებლებით ამას და ამიტომ როდესაც შენ საქმე გაქვს აი ბავშვთან, მის ამასთან, მე ცოტა ძნელია ხოლმე მისი ხელად შეფასება, როდესაც უკვე ის აკეთებს რაღაც ისეც, რაც მართლა სერიოზულია. მაგრამ სადღაც პირველად ის რომ ახლა ის ნიჭიერი ადამიანი იყო, ახლა მას ეს შევამჩნია 6-7 წლის როი. იმიტომ რომ მე მახსოვს ჯერ ესეთი მე რო უკრავდი ყოველთვის მოდიოდა და იდგა და ესე მიყურებდა. ნუ ეს კარგი იყო უკვე თავისთავად. მე ერთხელ მითხრა, იცი რა, აი ადიქი მე დაჯიქიო, მე დავჯდებიო. ახლა მე საერთოდ ბავშვებს პატარა ნანასაც და ყველას ორ ელემენტს ვაძლევ იმისათვის, რომ მათთვის ევროპული კულტურა იყოს გასაგები. ესე იგი, აუცილებლად ვასწავლი ბიბლიას, უფრო ახალ ახმას ვაძლევ ხოლმე, გაადვილებულს, ვთქვათ, ინგლისურად. თუ ინგლისურად ვასწავლი ხოლმე, ხო? ჩემსავე ბავშვებზე გელაპარაკი. და ვაძლევ აუცილებლად ბერძნულ მითოლოგიას. რატო? იმიტომ მიმაჩნია, რომ აი ეს ორი მომენტი არის ევროპის კულტურა ესა. ესე იგი, თუ შენ გინდა რომ ევროპული კულტურა კარგად გაიგო, ეს ორი ელემენტი უნდა იყოს და ძალიან კარგი. ხო და ამიტომ ვაძლევ ხოლმე ამას და ერაყის ბუნებრივი ახლა ბავშვ როგორ აძლევ ამას ხოლმე? მითებს. უყვები მითებს, კითხულობს იმ მითებს ახლა ინგლისურ რამდენი იცოდა მაშინ დენათ არა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ესმოდა, რასაც მეუბნები, მე უკითხავ. და მითხრა ადექიო. ხო რა ადექი, მე შენ რა დასაპირებ თქო? ახლა მეო შენ დაგიკრავო იმისი რა ქვია იკაროსის და დედალოსის მიც. დაჯდა. დაიწყო ქვედა რეგისტრში რაღაც და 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 და. მე ნელ-ნელ ადის ზეით. რა ხდება მეუთხარიდან? ეს იკაროსმა უკვე ფრთები გაიკეთა და ზეით ადის. აი ავიდა ზევით, სულ ბოლოს ავიდა და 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 სულ ბოლოს რეგისტრში უკრავს ამას. მაგრამ мамამო დედალოსმა გააფრთხილა, ეს ცვილის ფრთებია და მზესთან ახლო ნუ მიხვალ. თორემ მზე დაადნოს. ხოდაი შეხლაო, მზემ დაადნო და გლისანდოს აკეთებს. ბუბუ და გურწყავს ბოლოს, აი იკაროსი ჩამოვარდა წყალში. გელეს ჰელესპონში. მინდა ცნობის სახით ერთი რამ გითხრათ, რომ ბატონო გელამ შექმნა სკოლა, განსაკუთრებული სკოლა ინგლისური ენის კუთხით. მახსოვს, რამოდენიმე კაცი წავიდა მოსკოვის უნივერსიტეტში, მეც ვიყავი და იქ ხო ვასიკო კაჭარავა. ეხლა ის არის მე ამერიკაში იყო, თქვენ იცნობთ ალბათ ვასო მაგარი და როცა შეეკითხეს და უთხრეს, რომ საიდან ესე კარგად ინგლისური. Ну, ითქვა რომ გელა ჩარგა. Всё, იქ უკვე აღარაფერი აღარ იყო. ყველა ექიმი, ყველა გეოლოგი, ყველა ეკონომისტი, ვისაც გავლილი ჰქონდა მეტნაკლებად სკოლა ბატონი გელას, ის იყო წარმატებული და საკარიეროს დაშიც. ის იხარჯებოდა როგორც მე ვიცი, ძალიან იხარჯებოდა სტუდენტებთან. ეს ძალიან არსებულია და მეორე,
მე მახსოვს რომ რაღაცა პერიპეტიები იყო უმაღლეს სკოლებთან დაკავშირებით, ხან შეერთებები უნდოდათ, ხან განცალკევება, ხან რა და აი უცხოენების ინსტიტუტს კაცი ხელს ვერ კიდებდა. იმით რომ კარგი გაგები თუ ამბობ, ლობირებდა გელა ჩარკვიანი. იქ იყო ბატონი გელა ჩარკვიანი და ეს მისი შენარჩუნებულია აი ეს თითქოს და პატარა მცირე რიცხოვანი უმაღლეს სასწავლებელი, რომელიც უმადლის და უნდა უმადლოდეს გელა ჩარკვიანს. აქ იყო ირაკ ბატონი ირაკლიზე, ირაკლიზე ქეთათოზე, მეუღლესაც ძალიან კარგად ვიცნობდი, შვილიშვილთან საოცარი და მეგობრები საერთოდ ბატონ გელას აღმერთებენ. რატო? მე რამოდენიმე სამთავრობო დახურულ შეხვედრებზე ვიყავი, სადაც იყო ხანდახან რაღაცა მეორე განყოფილება, ბატონ გელა მთელი ხიბლით, ქართული ნიჭიერების მთელი ხიბლით დაჯდებოდა, დაუკრავდა, იმღერებდა და ეს იყო რაღაცა, მაინც მე მაშინ მეჩვენებოდა ლირიული ჯაზთან მიახლოებული რაღაცა, სხვა აკორდები მოდიოდა, სხვა იყო და ეს იყო ძალიან დიდი. სხვა შეშ დიდი მადლობა სტუდენტებს, რომ ბატონ რექტორს ყველა აქ რო ეხლა ყოფილიყო, თუნდაც კარგი იონიკა, მე დარწმუნებული ვარ, ისეთი თამდაბალი ადამიანი ბატონ გელა დაჯდებოდა და უკრავდა. მოგესალმები და დიდი სიყვარული. მადლობა, დიდი მადლობა. ნამდვილად დაუკრავდი კი. ერთ-ერთ უნივერსიტეტში იდგა ისეთი იონიკა დაუკარი და დაუკარი ირაკლიანა, სწორედ ეს იგი ირაკლის 20 სიმღერაზე აგებული ჩემი ტრიპტიქი და ის თავდება ესეთი ძლიერი აკორდებით ხმამაღლა და მოკლედ რო ავიღე ეს აკორდი, ბოლო აკორდი და დავარდა ეს იონიკა და მივარდა პირდაპირ მუხლებზე, მაგრამ კარგი იყო, ყველას ეგონა რომ გათამაშებული სცენა. დავიწყებ ასე თქვენის ნებართვით, ბატონი გელა რომ არის უაღრესად ნიჭიერი, გამორჩეული და საერთოდ ტალანტი დაბერტყილი რო აქვს ადამიანს, ხო? ამას თუ ვიტყვი, მე არაფერს ახალს არ ვიტყვი. მე უბრალოდ უერთდები ზოგად განწყობას, რომ ეს ფაქტია და ასეა. რადგან დღეს ბატონი გელას გამოსვლა აქ იყო ძირითადად ისტორიული მიმოხილვა იყო, ხო გელა? აა ესე იგი ვითვლიდი ვახში, რა თქმა უნდა, ზუსტად მაგას ვამბობ. ესე იგი, ეხლა ვითვლიდი და ბატონი გელა, როდესაც უცხოენების ინსტიტუტში გადმოვიდა, მე როდესაც შევედი, ჩავაბარე უცხოენების ინსტიტუტში, ეს იყო 60 წელი. ესე იგი, პირველივე კურსიდან, გელა უკვე უფროსი იყო, ბატონი გელა მაგათიეთ, პირველივე კურსიდან დამყარდა განსაკუთრებული დამოკიდებულება. ნუგზა რუხაძე ყო იქ ილიოშა თუმაჯანოვი და თუ დავლაინძე და აღარ ჩამოთვლიამებს, ხო ყოველას. და რატომ დაყვარდა სურთერთობა? ჯერ ისეთი, იმიტომ რომ უცხოენების ინსტიტუტი იყო გოგოების ინსტიტუტი და ბიჭები, ასე ვთქვათ, ვიყავით მცირენი. ჩვენ ყველა ერთმანეთს ვისნობდი და ახლოს ვიყავით საკმაოდ. ამის შემდეგ გავიდა დრო ბატონმა გელამ. აი რა თქვა, მოგახსენა მისი თქვა ავტობიოგრაფიული ყველაფერი ფაქტურად ისმა შეიძლებოდა და როდესაც დღეს ამ ციგნებზია საუბარი, მე მინდა ერთ რამეს გავუსვა ხელი. გამორჩეული რომ არის და უაღრესად ნიჭიერია ციგნებში რო ჩანს, ბატონი გელა ინსტიტუტში რომ იყო, იქიდან იყო უკვე გამორჩეული ფორმები. იქიდან დაიწყო მისი ზესვლა, მაღლასვლა. აქ იმიტომ მოვიდა. უღრმესი მადლობა მინდა მოგასვენო ბატონო ჩემო, რომ დღეს გამობძანდით ამ აუდიტორიის წინაშე და კიდე მინდა სტუდენტებს მოგიწოდოთ. თუ ვინმეს ჯერ კიდევ არ გაქვს წაკითხული ეს ციგნები, აუცილებლად წაიკითხეთ. გამოგადგება ცხოვრებაში დამეჯერეთ. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ ძველი მეგობრები ვართ. მას შემდეგ რაც მე გადმოვედი, აი ბატონმა რექტორმა სხვა სწორი, რომ მე პოლიტექნიკურში ვსწავლობდი და მე გადავედი უცხოენების ინსტიტუტში და იმის შემდეგ ჩვენ სულ მეგობრობთ. იქ არა, ზოგჯერ უკრავდით კიდეც ერთად, პატარა გიტარაზე და პატარა ბოსანოვას და უკრავდით ხოლმე. ჯონ პადამ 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 ტამ ტამ ტა ხო. ხო, ახლა რა შეიძლება თქვენს მაინც დავამთავრებ იმას, ხო? Ну, ესე იგი, მე პირველად ვიგზენი მისი ნამდვილ ნიჭი, როდესაც რაღაც უცბად რაღაც ანსამბლში გამოჩნდა, რაღაც არიში იყო ანსამბლი და ჩვენ არ ვიცოდი 14 წელი იყო. და რუსთავში ჰქონდათ რეპეტიცია. ჩვენ შეგვეშინა ბედა ნანაზ და წავედი, მანქანით წავედი. და
მივადექით და ხედავ ზის ფორტეპიანოსთან და რაღაცას მღერის. ძალიან კაი სიმღერა იყო. სხვა ის სიმღერა მე ის აღარ გამიგონია. და მე ვკითხე ეს რა არის და ეს მე დავწერეობ. ხთოთქმე ონია, მაგრამ ხელად მივხვდი რომ თუ კაცი ამას წელს ის და მე უკვე ორი მიმართულება ქონდა. მე ქონდა ხოლმე კამათი მაგასთან. ეგ ესეთი მელოდისტი იყო რომ შეეძლო მე ვიეცე. მე ნატრები და ასე შემდეგ ესეთი უნდა ცოტა ესეთი ესეთის ფორმით ეპატირებული ცოტა საბავშვო მიამიტურ და დაისტურ ტექსტზე ვთქვათ ესე რატომ მიყურე ამ ტიპის წერა და ასეთი იყო შენაფრენ და ეს დანარჩენები ალბათ სწორი იქნა ისიც უნდა ეწერა და ესეც უნდა ეწერა რა შეეხება ლიტერატურას ლექს კარგად წერდა ერაკლი დასაწყისში წერდა კლასიკურ ლექს ის 19-20 წელიც როა ის არის კლასიკური ლექსები მაგრამ მე უკვე როდესაც მაგაც შექმნეს თავიანთი ის манифеסטיც კონდა და შექმნეს ის თავიანთი ორგანიზაცია რა ერქვა იმას ვიცა ყუბანეშვილთან ერთად ხო რეაქტიული კლუბი ხო მე რეაქციას ვიწევდა რეაქციას მე ხო ეს ამის ფუბის თორე ამაზე და იმის შემდეგ გადავიდა უკვე სხვა ტიპის პოეზიაზე ну а ехла გამოვიდა ინგლისში ქართული პოეზიის კრებული და იქ ექვსი პოეტია ქართველი და მათ შორის არის ირაკლის ლექსები 4 ლექსია ქართულად და ინგლისურად და 4 ლექსია პირაპირ ინგლისურად დაწერილი ხო კარგი ლექსებია მართლა ესე იგი პოეტი მე მიმაჩნია რომ კარგი იყო იმიტომ სხვანა არისო სხვა კლასიკონდა რაღაც ეხლა რა შეიძლება რომანს რომანს მიკითხულობ ყოველ წელიწადს მის დაბადების დღეს. ყოველთვის მიკითხულობ აუცილებლად, იმიტომ რომ ყოველთვის პოულობ რაღაც ახალს და მართლა კარგია, მაგრამ ტრილოგია უნდა ყოფილიყო და ახლა თვითონ მე ამბობდა 54 წელია ზომაო და 54 წელს გადაიცვალა და ახლა ამიტომ ტრილოგიას ვეღარ დაწერ. აი ეს შემიძლია ვთქვა და ნუ ნიჭიერი ბიჭი იყო. ამოუგდეთ და წუთიერი დუბილის პატივი მივაგოთ. მე შემიძლია ერთი შეკითხვა დავსვა? დიახ, პირველ ყოვლისა, რასაკვირველია დღეს ჩვენ უნივერსიტეტში ამ დარბაზში სადღაც სხვა სიმაღლეზე ავედით ყველანი. და ეს უდიდეს ინტელექტს და საოცარ ოსტატობას ერთად შეზეობულ შეუძლია გადმოსცეს, როგორც ბატონმა გელამ გააკეთა. ბატონო გელა, მე სულ მაწუხებდა ეს კი ის კითხულობდი კანდიდ ნესტორიძე ჩარკვიანი დაბადებული 1904 წელს აღესრულა 1994 წელს ხო სწორია არა დაბადებული არის წელია 7 წელი ნუ და ხო მე მახსოვს თქვენი გაქვთ შესანიშნავად აღწერილი როგორ დაგიდგათ იმ სიტუაციაში ბატონი ედვარდი გვერდით და რომ მას ზუსტად ჰქონდა ამ პიროვნების ღვაწლი გააზრებული. კანდიდ ჩარკვიანი მოაზროვნე კაცი, მაგრამ იმ ეპოქის შვილი. როგორ აღიქვამდა ის გელა ჩარკვიანს და როგორ აღიქვამდა ის აი ამ თქვენს ვაშკაცს, რომელიც სულ სხვა მიმართულებისა ბრძანდებოდა. ისეც რა არის აქ საინტერესო, ის არის ის გაცილებით უფრო ღებულობდა იმ ვაშკაცს ვიდრე მე. ისე ღებულობდა რა გაგებით, იცით? უფრო იღებდა მის, იმიტომ რომ იმის უყვარდა როგორც ბავშვი. ეხლა ის გაიზარდა, ირაკლი იზრდებოდა მასთან, ბაბუასთან უფრო. ნუ ხო შაბათკვირას ყოველთვის იქ იყო. ის კი არა მე ეხლა გამოვაჩემი ნაგერალა 2 ეგრეთ წოდებული. ნუ დავამთავრებ აი ეხლა კვირას ვამთავრებ ბოლო სიუჟეტს დავწერ კვირას და უკვე მე მგონი აქ არის ზვიადი აქ არის თუ არა? ხო გამოვა ზვიად. ხო. ხო და აი ზვიადი არის თავარი პერსონა საერთოდ აი ამ ციგნების დაწერაში, იმიტომ ზვიადი მეუბნეოდა
خود خود تبر باز خدا هم تاورب تره میره خدا هم تاورب خدا اما سودی دستیم نیشنه لو باکس روزا گو بنه بیانه اما شکش این پاس روز گو لو باس لو گزنو پلی جده بیده پورا که ده سایر تو تاوی دانه زویا دیمو بیده ماری کابا کورا زستانه تا دایی مات بیتسرا گرامی گاک توی ستی دایی ای سپیر ولی سگنیم انتریو مام استان چون ماشی گاداو سکتی ترو گاو گوی تبینه خدا ایم نگرالا ورشی آری اسی تیر امرو راقا سخانست کو Իրաքի դա քետաթո երթվանից ակրեն դա ռաղաց իսուլելեպիս լապարակի դա իծգես։ Ես քետաթո սեղեպա ուպրով, քետաթո ամբով դարով, այդ խոբա Իրաքի դգան շերի բայիցո դարով, այչիրա պատարաբավուշիո Իրաքրիտ խո գայզարդա որդոդոքս մարկսիստան կանդիտ չարգույ ընտանդք։ Ձալիան սատուվատք, ռոմ իս ասե չամող ալի բեպուլի խոյտով սատուվա, ռոմ որդոդոքս ման մարկսիստ մածքո դացերոս շեն ապրի։ Մեն սրոսի վար, մագրաբ չեմ զբեպս առ կավդած մաշին, մեր ուղեպ, մեզ խայլազի ազարեմ կավդած սոլի ես եկ, ուծիցնիս մի կավիրոսը սոլի միտխորը, խոզա, ամիտոմ զալիան ուխարդան ուշ բոլոմ դեր, ասրազգին վիլապարակեմ դիս ապչիտած խովիս դեպեկտ էպսե դա ասես եմ դեղ, նուր ասրաց իխող աղղ մարդլարախով, խարվի գոն էպ դիմարը մարդլա իխոնում, մեղ ուկ այս է սերյոս ուդ անալիս ուակ էտեմ դիտա, վիղզենիրու ձալիան Իմի շեն խոլոտ խոպից սակիտխեպսետ է, այդ կարգրաղաց հեպսե վելապարակեմ, աղար վելապարակեմ ոտի մանդաս, բոլոսկ են գանսակ ուտրեմի տեղլավուկ է խանչես ուլիկացի իղով, մագրամ իս ծիգնի ռոգավակ էթե, իս ուբրոտ Բերիա դա ապատիմր ես ռոգորս թեն թվիտ, ոտ զա ոտ իվնիս ատասխրասոր ունդած սամետի սլիս, այկ անդիտրու չամովի դա ստորի դա սրուկ վիտխրա, դա դախրիտ ես դեկենբերջի, ես է իղոսի դամ դուլ է շեղլայի Սխավինի խոնտխատխիլ էր, կիտ է իկո էրտի կաց, ես արի ագակիմ գելած, մար ագակիմ գելած է իկո էրտից լիս մանդիլս է, ձեկած դիվան, պիրվերին դիվան, թանաց իսէ դրոս հոցավուկ է խոյլապերի ձան իրևոդը, դիտոն Ստալին սուննը Այլա պերիս է միտիո դարու, արշեի դեմոտ ասխալ էրդ ոպիլիկով, ապրիլջի ուտա մոմխտարիկով մեգրել տսակպիս գարչև անու սասամարդ, ամ սասամարդ ուզեր, ասակվիրվել է խելս դահադեպտեն բերիես, իմի տորիս խոյլ թվիտ խիլվելի առայ, տեղորությած էր են ծիգնեմ, սեղա մեմ իտ խոլով խոմ ես, ալինձ են դացերը ծիգնեմ, պիքրով խոլմ են, խոմար ամադամի են էպմա, սայդանց էր են, ան ռաղաց դոկումենտի չեր բա դացերով, մարա հելեմենտարուլ իրաղացարա, ամազցրով վեր գարչև, վեր գարկվ է, որոմելի ուխարդա, դա ես խարշերբա վիրմեմ սխամիցոտ ես գարդա թիտխելու էլիս։
ეხლა ჩვენ ვაგზავნიდით იმ ღვინოს. ჩვენ მე კი არ ვაგზავნიდი, მაგრამ ის ღვინო იდგა ჩვენს აივანს. სანამ წავიდოდა სტალინთან იდგა ჩვენს აივანს. აა, თელიანი. თელიანი ეს იყო კაბერნე, წითელი კაბერნე, ორი ნომერი ერქვა მაშინ. თილონ სტალინმა და არქვა ნომრები მაშინ. ეს იყო თელიანი, ის სვამდა ყოველთვის თელიანს და ის კი არა მაქტიკში მე მგონი მაქვს კიდეც რომ ცოტა იმაშურებოდა, განიცდიდა, იმიტომ ეს კაბერნე მოდიოდა ხოლოს პატარა იმაზე მოდის რაღაცა კახეთში. ხო და იქ დინარი არის და ეს აწუხებს დინარი ამ ადგილს და მამაშემს კითხა ორი წლის შემდეგ. როცა მამაშემა უთხრა რომ ეს კაბერნე იქა ის დინარი როგორ იქცევაო. ის აინტერესებდა. თელიანსვამ და ნუ კიდე მამაშემა მომს ერთი ორჯერ მინახავსო რომ ცოტა შამპანური გაურიო. Ну, ეს შეიძლება ცოტა ტი რაღაცა გაურია, მაგრამ სტალინს კაი გემოვნება ქონდა და ამიტომ სვამდა ბუნებრივია კლასიკურ ღვინოებს, ესე იგი სვამდა ღვინოებს, რომელიც არის, ეხლა მოგეხსენებათ, რომ სოფლიოში ყველგან სადილის ღვინო არ შეიძლება იყოს ნახევარწკვილი. ის არის მხოლოდ კლასიკური მშრალი ღვინოები. ეს ჩვენთან რატო მოხდა, იცით, უფრო ამის აღრევა, იმიტომ რომ რუსეთში უყვართ ნახევარწკვილი ღვინოები და ამიტომ იყო ხოლმე რო ეს, მაგრამ არსად არ არის ეს არის ყველგან. ინგლისში რომ მაგალითად წკვილი ღვინო დადგა იმ სადილზე დაგცინებ. და არა. ხო და სტალინც ესე იყო. ნახე ამას ეს რატო მოვიყვარე მაგალითად რომ ესე იმდენად არ არსებობს ესე იგი თვითხილველი, სწორედ თვითხილველი იყო ეს კაცი. ამან იცოდა ყველაფერი, იმიტომ რომ 14 წელი ხდებოდა მუდმივად საქმეზე. იცით რა, სტალინს ხდებოდა სხვა ადამიანი. მოგესალმება ჭიაურელის ურთიერთობები მაგალითად სტალინთან. მაგრამ ჭიაურელი მიდიოდა ქეიპში. ჭიაურელი საქმეზე ხوار ხდებოდა. ის მიდიოდა ქეიპში, ანგალი კაცი იყო, ისეთ ხიარული კაცი იყო, საინტერესო ადამიანი იყო და გასაგებია სტალინს უყვარდა და ფილმებიც კარგი დადგა პრინციპში იმასთან სტალინთან დაკავშირებით. კიდე იყო რა, მისი მეგობრები არივიწყებდა. მაგრამ იმას ახლა დაპატიჟებდა 5 წელიწადში ერთხელ ვიღაცას ერთს. ერთს მოუწევდა, მეორეს მოუწევდა, მეორე წელს. ახლა ის რას საქმეზე ხوار ჩადიოდა. ისიც ჩადიოდა, როგორ ახარ დათა, ვორო შეიოსოს, როგორ ახარ გადაეხვეოდნენ ერთმანეთს და ეს იყო და ეს. და საქმეზე არ არსებობდა სხვა ფიქრი, კანდი ჩარკვიანისგან. ამიტომ ის ციგნი დაიწერა და მე შევედი, მე დავწყვიტე ამის გაკეთება, მხოლოდ ამიტომ. კიდე კაი რომ დავტოვეთ ეს მთლიანად, ისე იგი აი ეს მე ვამზადე ინტერვიუ ადვილი არ არის. ეხლა ჩვენთან ისე შეეჩვია ჟურნალისტები, რომ მოდი შენთან და შენ შესახებ არაფერი არის ის და ინტერვიუს იღებს. ინტერვიუს რო იღებ, უნდა იცოდე ყველაფერი ადამიანზე. ხო. ისე რომ შენ რომ ხალხი გაზარმაცებულია. ისე რომ აი ხო თქვენს შეკითხვას უპასუხე არ ვიცი, მაგრამ ნუ მომაჩებს ცოტა გქონდა ჩემს მიმართ ესე იგი ესეთი. რომ აი რაღაც არ მივსდევ თლათ იმას, მაგრამ ეს ინტერვიუ მომცა მთლიანად და ხდებოდა თვითონ ამ ხელამ ნიშნულობის იყო, მაგრამ რა საკვირველია რომ ეს წარმოედგენდა რომ ეს ესე ადვილად გამოიცემოდა. მე მოამზადე დაახლოებით აღარ მახსოვს 50 შეკითხვა იყო თუ რაღაცა და მე რა ჩდებოდა შეკითხვები კიდევ იმასთან კიდევ იმასაც ისე მატებდი. კარგი დავაკ მადლობთ.